დილა მშვიდობის ყველას მოგილოცავთ არაჩვეულებრივი 26 აპრილის დადგომას. ფანტასტიკური ამინდი არის გარეთ. გაზაფხული მძიმედ, მაგრამ მაინც გამოდის ნასესხები ჭარბვალიანობიდან და იკრებს ძალებს და დაწუნებული ვარ მთელი შემდეგი დღეების განმავლობაში მხოლოდ დავტკბებით მზით და კარგი ამინდებით და იმედია ჩვენი ფინანსისტებიც, ვისაც ეს ხელეწიფება კარგად და გემრიელად და სწორად დათვლის ასთავარია ქვეყანაში არსებულ ჭარბვალიანობას საიმისოთ, რომ სწორი აქცენტები დასვას, არ იყოს სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტების დემონიზაციით დაკავებული, სწორი გადაწყვეტილებები მივიღოთ, გამართლებული, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს გამდიდრებას და ქვეყნის ეკონომიკის ზრდას შეუწყობს ხელს, აი ამაში ყოველთვის გქონდეთ ჩვენი იმედი გადაწყვეტილების მიმღებებს. ამასობაში კი გადაწყვეტილების მიმღებთან ნაწილმა მოახერხა და აგარის შაქრის ქარხანა 1 ივნისიდან სრული დატვირთვით ამუშავდება. ამის შესახებ ერთობლივი განცხადება კომპანიის მენეჯმენტმა და ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა გაავრცელეს. მათი განმარტებით ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის ჩართულობით საქართველოს მთავრობისა და აგარის შაქრის კომპანიის დამფუძნებლებს შორის მოლაპარაკება შედგა, რის შედეგადაც მხარდაჭერის პაკეტი შემუშავდა. კომპანიის განმარტებით ყველა ის ადამიანი, ვინც აგარის შაქრის კონსერვაციამდე ქარხანაში მუშაობდა, სამუშაო ადგილს დაუბრუნდება. ამასთან განცხადებაში ნათქვამია, რომ აგარის შაქრის ქარხანაში მაისში მოსამზადებელი სამუშაოები ჩატარდება იმისთვის, რომ 1 ივნისიდან ქარხანა სრული დატვირთვით ამუშავდეს. ყველას შევახსენებ, ქარხანა მუშაობა 2017 წლის 1 ნოემბრიდან შეწყვიტა და კონსერვაციაზე გადავიდა ძალიან ბევრი მიზეზით. რა იყო ამ შეთანხმების ფასი? რამდენად სეზონურად ამუშავდება აგარის შაქრის კომბინატი? რა გარანტიები მიიღეს დასაქმებულებმა და რა ხდება რეალურად ბაზარზე? ჩვენ აუცილებლად ამ თემას დაუბრუნდებით უახლოეს მომავალში და კომპანიის მენეჯმენტთან და ასევე გადაწყვეტილების მიმღებებთან ერთად, ვინც აგარის შაქრის ქარხნის მეპატრონეებთან ერთად შეიმუშავეს აღნიშნული პაკეტი, აი ამ სტუდიაში BMG-ს გადაცემების პარლებში გვექნება საუბარი. ამასობაში უკაცრავად საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი ყაზტრანსგაზ თბილისის შეძენის გარიგების დასრულებას რამდენიმე თვეში ვარაუდობს. კომპანიის გენერალური დირექტორის მრჩეველი წარსულში ჩვენი კოლეგა, მაგრამ კარგად მოირგო ბიზნესმენის იმიჯი და უხდება კიდეც ლევან ვეფხვაძე, რომ მხარეები იურიდიული დეტალების დაზუსტების პროცესში არიან, აი ამას გვამცნობს. გარიგების ღირებულება ჩვენთვის სავარაუდო ცნობილია, ის 40 მილიონი დოლარია, მაგრამ არ არის ცნობილი სხვა დეტალები. კერძოდ ვინ გადაიხდის ყაზტრანსგაზ თბილისის სახელმწიფოს წინაშე არსებულ დავალიანებას, რაც იყო მიზეზი კომპანიაში 2009 წლიდან ჯერ კიდევ, მეგობრებო, სპეცმმართველის ყოფნისა ამ კომპანიაში, რომელიც დღემდე მართავს ყაზტრანსგაზ თბილისს. კიდევ ერთი ამბავი არის დაზღვევის ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელი კოტე სულამანიძე თანამდებობას ტოვებს და სამუშაოდ კვლავ საბანკო სექტორს უბრუნდება. ამჯერად ბაზრის ბანკს შეუერთდება. სააგენტოს ხელმძღვანელის პოსტს დროებით კოტე სულამანიძის მოადგილე დაიკავებს. სულამანიძე პოსტს ოფიციალურად 1 მაისს დატოვებს. კოტე სულამანიძე დაზღვევის ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელის პოსტს 2017 წლის დასაწყისიდან იკავებდა. წარსულის წინ კი განცხადებაში აღნიშნა, რომ მისი განცხადება და გადაწყვეტილება უფრო სწორად განპირობებულია იმით, რომ თვლის, რომ როგორც ფინანსისტის და მენეჯერის შესაძლებლობები საჯარო სამსახურის პოზიციაზე მაქსიმალურად გამოიყენა, რაც მისივე თქმით გამოიხატა იმ ძირითადი გამოწვევების დაძლევაში, რაც ამ სააგენტოს წინაშე იდგა. სულამანიძე იმავე განცხადებაში ბოლო 1 წელიწადში შემუშავებულ და ამოქმედებულ ცვლილებებს აფასებს და აღნიშნავს, რომ ძალაში შევიდა უცხო ქვეყნებში რეგისტრირებული სატრანსპორტო საშუალებების მფლობელთა მძღოლთა პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევა მესამე პირთა წინაშე და ის უკვე მოქმედებს 1 მარტიდან და კონკრეტული დადებითი ფინანსური შედეგები მოაქვს როგორც სექტორისთვის, ისე საქართველოს მოქალაქეებისთვის. ასევე ამოქმედებულია საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, კერძოდ ბაზრობების, ავტოგასამართის სადგურების 100-ზე და მეტ ადგილიან სასტუმროების სტადიონის მფლობელთა მიმართ მესამე პირთა წინაშე ხანძრისგან პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევა შემუშავება დამტკიცდა და ძალაშიც არის შესული სანქციები იმ იურიდიული პირების მიმართ, ვინც სავალდებულო დაზღვევის ამ სახეობას თავს აარიდებს.
სხვა შორის აღნიშნვის ღირსია მსოფლიო ბანკის ექსპერტებთან ერთად გაწეული სამუშაო, რაზეც კოტეს ულამანიძე იმედოვნებს, რომ შესაბამისი პროცედურული საკითხების კვალდაკვალ მალე ამოქმედება საქართველოში რეგისტრირებული ავტოსატრანსპორტო მფლობელთა მძღოლთა პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევა მესამე პირთა მიმართ. Აი ასეთი არის შედარებით მოკლედ და ლაკონურად კოტეს ულამანიძე საფინანსო საკრედიტო სექტორში საკონსულტაციო და მაღალ მენეჯერულ პოზიციებზე გააგრძელებს საქმიანობას. მე მსურს კოტეს ულამანიძეს წარმატებაც უსურვო. გუშინდელი ამბებიდან კი კიდევ ერთს მინდა გამოვეხმაურო და კახაკალაძეს საჯაროდ მოუწონო გუშინდელი ერთი გადაწყვეტილება. BMG-ის პირობა ძალაშია. ტრადიციული საქმიანი და კრიტიკული რეპორტაჟების გარდა ჩვენ ღიად ვსაუბრობთ იმ პოზიტივზე, რომელსაც ვაფასებთ მიღწევებიდან თუ გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე. მათ რიგში არის თბილისის მერი კალაძე, რომელიც გამოდის ინიციატივით, რომ ქალაქში არსებული ავტოპარეხები აიღონ და მათ ნაცვლად ბაღები, სკვერები და სპორტული მოედნები გაშენდეს. კალაძემ დედაქალაქის მთავრობის წევრებს მოუწოდა და დაავალა კიდეც, რომ რაიონის მოსახლეობასთან ერთად აღნიშნულ საკითხზე აქტიური კომუნიკაცია აწარმოონ. ყველა რაიონში, უბნებში არსებობს ავტოპარეხები, თქვენ ჩემზე უკეთ იცით, რომელიც მე მგონია, რომ ამ ავტოპარეხების ადგილზე შესაძლებელია საინტერესო პროექტების განხორციელება. მე მინდა გთხოვოთ და დაგავალოთ, რომ დაიწყოთ კომუნიკაცია ადგილობრივ მოსახლეობასთან და თუ მოსახლეობის სურვილი იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ ამ ავტოპარეხების ადგილზე გავაშენოთ სკვერები, ბაღები, სპორტული მოედნები და ყველა ხარჯს თავის თავზე აიღებს თბილისის მერია. მე სრულიად ვიზიარებ, როგორც აღნიშნეთ, თბილისის მერის ენთუზიაზმს. მაქვს ერთადერთი წუხილი, რომ წინა წლების პრაქტიკის გამო, როცა ჯერ დაიწყო გარაჟების დემონტაჟი, მათ შორის და გასაკუთრებულისა, თუ შემდეგ არჩევნების თუ სხვა მიზეზით, გულის მოგების მიზნით მოხდა მათი სამწუხაროდ დაკანონებები მოქალაქეებზე, ანუ ეს საკუთრებას წარმოადგენს და შესაბამისად თბილისის მერის მოწოდება არ არის მხოლოდ მთავრობის წევრებზე, ის სრულად გაივლის ჩვენი მოქალაქეების, არა მხოლოდ სინდისზე, არამედ დამოკიდებულებაზე, მათ შორის პასუხისმგებლობაზე, რომ მოხდეს საკუთრების გაერთიანება, გნებავთ ამხანაგობაში ან რაიმე სხვა იურიდიულ ფორმატში, მოკლედ არ ვიცი, ბევრს ფიქრობდი და ჭოჭმონობდი ამ თემაზე და მხოლოდ შემიძლია ვთქვა, რომ აგერ ბატონო მემკვიდრეობით მიღებული ფარეხი შუა გულვერაზე, ნიკოლაძის ქუჩაზე იგულეთ. მომავალი მწვანე საფარის, ზოლის თუ სკვერის ასე ვთქვათ, განკარგულებაში ერთი ჩემგან დასტური უკვე გაქვთ და იმედია ამ თემაში დედაქალაქის სხვა მოქალაქეებიც და მოსახლეებიც თამამად და რაც თავარია სწრაფად აღყვებიან. მიწაზე გამახსენდა და ამ დღეებში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ყალბი დოკუმენტების გამოყენებით სახელმწიფოს კუთვნილი დიდი ოდენობით მიწის ნაკვეთების თაღლითურად დაუფლების ფაქტზე 12 პირი პასუხისგებაში მისცეს. მე ყველა სიფრთხილისკენ მოუწოდებ, თორემ გასაგებია ახლა, რომ ბიზნესის საქმე ყოველთვის იქნება კანონიერი და სხვა გზებით არ არიდოს თავი გადასახადს და სახელმწიფო კი იმისთვის არსებობს, რომ ყველანაირი ნორმების დაცვით აღკვეთოს ამგვარი. მაგრამ ცხადია, როცა საქმე ეხება თაღლითობას, იქ კანონი უმკაცრესად უნდა მოქმედებდეს. აი ახლა კი თაღლითობა გამახსენდა შედარებით ძველახალი თემით და მიუხედავად იმისა, რომ ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო თეატრის შენობა ავარიულ მდგომარეობაშია. ქალაქი წელსაც უმასპინძლებს რეგიონალური თეატრების მეოთხე საერთაშორისო ფესტივალს და ამას თეატრის დირექტორი თენგისხუხია აცხადებს. თეატრის შენობისარეაბილიტაციო სამუშაოები, აი როდის დაიწყება უცნობია. რადგან ჯერ ექსპერტიზაც არ არის ჩატარებული, ბატონი დირექტორის თქმით ეს გადაწყვეტილება ფესტივალის საორგანიზაციო საბჭომ მიიღო. მე შეგახსენებთ, რომ ფოთში თეატრი 2014 წელს გაიხსნა. და შენობა, რომლის რეკონსტრუქციაზეც ჩვენი გადასახადის გადამხდელთა 11 მილიონი ლარი დაიხარჯა, ჩვენი თანხების, უკვე სარეაბილიტაციოა, ესეც კარგად იცით. ისიც გახსოვთ ალბათ, რომ 6 თებერვალს თეატრის ფოიეში ჭერის ნაწილი ჩამოინგრა
და საბედნიეროდ ეს შემთხვევა გვიან ღამით მოხდა და ამიტომაც არავინ დაშავებულა. თუმცა შენობაში არსებული მძიმე ვითარების გამო სამუშაო პროცესი გარკვეული ვადით შეჩერებულიც გახდათ. მიწაზე გადასახადის გადამხდელთა თანხების უყაირათო ხარჯვაზე, მოქმედ და ასამოქმედებელ კანონებზე, გზებზე, თბილისის მერიისგან სიახლეებზე და გამოწვევებზე საინტერესო თემები და სპიკერი გელი დღეს საქმიან დილაში და არა მხოლოდ დედაქალაქის მთავრობის გადაწყვეტილებებზე. 26 აპრილს დილას საქმიანად იწყებენ დიმიტრი ჯორბენაძე, ნიკოლოზ ფერიაშვილი, ზაზა აბაშიძე და ბექა ბაციკაძე დათა ქაჯაიას მასპინძლობენ. სტუმრობენ ჯოზეფ ალექსანდრე სმიტი, ალიკო ელისაშვილი და ლიკა ქარდავასთან ზურა ბერისთავი. მანანა მანჯგალაძე ხუჩაბაც საქმიანების რუბრიკაში კიდევ ერთ გმირს გაგვაცნობს. დილა საქმიანია ტევ პირველზე. სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ბიტკოინის გამომუშავების ფასი ორგანიზაციამ Elite Fixtures გამოთვალა და კვლევის მიხედვით ბიტკოინის გამომუშავება სხვადასხვა ქვეყნებში ერთმანეთისგან მკვეთრად განსხვავდება. მინიმალური ღირებულება $531-დან იწყება და ასე $26,000-ზეც ადის. ფასის დასათვლელად Elite Fixtures-მა სოფლიოს 115 ქვეყნის ელექტროენერგიის ფასები გამოიყენა და ორგანიზაცია ადგილობრივი მარეგულირებელი უწყებებისა და კომპანიების მონაცემებს დაეღო. კვლევისთვის ორგანიზაციამ გამოთვალა თუ რა მოცულობის ელექტროენერგია და დრო სჭირდება ერთი ბიტკოინის გამომუშავებას სხვადასხვა ქვეყნებში. აი მაინინგის ინფრასტრუქტურად კი Antminer S9, Antminer S7 და The Avalon 6 გამოიყენეს. ერთი ბიტკოინის მაინინგი ყველაზე ძვირი სამხრეთ კორეაში ჯდება. და მათ ზუსტად $26,000 აი ამ მიმართულებით არის ამ რეიტინგში გათვალისწინებული. აი რაც შეეხება ყველაზე იაფი მაინინგი კი ვენესუელაშია $531. აღსანიშნავია რომ ქვეყანაში ელექტროენერგიის ტარიფები სრულად სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდირდება. კუთვნილი ადგილი ცხადია საქართველოსაც ერგო ამ რეიტინგში და ამაზე უკვე ანა ლაპიაშვილი შემომიერთდება. მე მას მივესალმები ანა დილაშვიდობის, წამოწევების გიორგი. შენს საკუთარ თავსაც და BMG-ს მთელ გუნდს. და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებლებს, რომელთათვისაც საქართველოს პოზიციები მაქვს ამ შემთხვევაში შემონახული შენი დამსახურებით და ბიტკოინზე რა თქმა უნდა ამ კვლევით საქართველოს ბიტკოინის მაინინგის ფასით რაც არ უნდა ბევრი წეროთ და ვიკითხოთ, სულაც არ არის ლიდერი და ყველაზე იაფი სულაც არ არის ამ ქვეყანაში. ჩვენ მე-19 ადგილზე ვართ. ქვეყანაში ერთი ბიტკოინის გამომუშავება $3,316 ჯდება. რაც შეეხება ყველაზე იაფი ქვეყნების ხუთეულს ის ასე გამოიყურება. ვენესუელაში როგორც გიორგი შენ აღნიშნე არის $521, მისი გამომუშავების საფასური, ტრინიდად და ტობაგოში 1190, უკრაინაში 1852, მიანმარში 1983, ქუვეითში 1983 ასევე. ყველაზე ძვირი კი ბიტკოინის მაინინგი სამხრეთ კორეაშია, ესეც უკვე აღინიშნა, $26,170 ჯდება ერთი ბიტკოინის მაინინგი. ნიუეს კუნძული $17,560 საჭიროებს ერთი ბიტკოინის მაინინგისათვის, ბაჰრეინის შემთხვევაში $16,773 ფიქსირდება, სოლომონის კუნძულებზე $16,209 და კუკის კუნძულების შემთხვევაში ერთი ბიტკოინის გამომუშავებისათვის საჭიროა $15,861 ელექტროენერგიის ხარჯვა. ანა, მაქვს დასაბუთებული ეჭვი, რომ ჩვენს გრაფიკოსებს ბონუსი არ ასწრებათ, იმიტომ რომ ნიუეს კუნძულების გერბიც კი იპოვეს და არის გამოსახული ამ გრაფიკზე, რომელიც ნათლად ასახავს რეიტინგებს ამ შემთხვევაში ტოპ 5 ქვეყანა ბიტკოინის ყველაზე ძვირი მაინინგით და ძალიან საინტერესო ინფორმაცია გამოდის ამ ყველაფრიდან, რომელიც გუშინ Forbes-მა გაავრცელა. არ ვიცი ახლა ეს ვინი ჩირთიფირთა, ეს ნიკაშელია თუ სოფხმელაშვილი თუ კიდევ ვიღაც სხვა, მაგრამ ფაქტია რომ კარგად გამოუვიდეთ და ჩემი საჯარო მადლობა მათ. განაჩენზე მე. რეიტინგებზე გადავერთეთ და აგერ პრესის თავისუფლების ინდექსში საქართველოს 3 საფეხურით დაწინაურდა. დიახ. სოფლიოს 180 ქვეყანას შორის 71 ადგილი დაიკავა. ინდექს ორგანიზაცია Reporters Without Borders აქვეყნებს. რეპორტიორების საზღვრების გარეშე ყველასთვის ცნობილია და საქართველოს სარეიტინგო ქულა 27.34%-ია. ეს 42% შემცირებული მაჩვენებელია და რაც უფრო დაბალია ქვეყნის სარეიტინგო ქულა, მით უფრო თავისუფალია აღნიშნული ქვეყნის მედია გარემო. ეს არის პრინციპი. რო კარგად შევაფასოთ,
ანალიზიც გავუკეთოთ ყველა მოწოდებულ ინფორმაციას. და ამ ანგარიშის მიხედვით საქართველოში მედია გარემო პლურალისტური, თუმცა კვლავ საკმაოდ პოლარიზებულია. ამონარიდი ბოლო წლებში განხორციელებულმა რეფორმებმა ქვეყანაში გაზარდა მედია ორგანიზაციის მფლობელების შესახებ ინფორმაციის გამჭვირვალობა, თუმცა მფლობელები კვლავ ერევიან კადრების სარედაქციო პოლიტიკაში, აი მას ვკითხულობთ ანგარიშში, და სადაც ასევე აღნიშნულია, რომ ტელეკომპანია რუსთავი 2-ის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებს საკმაოდ დიდი გავლენა აქვს მედია გარემოზე. რეპორტიორების საზღვრების გარეშე აღნიშნავს, რომ შემცირებულია ჟურნალისტებზე ძალადობის ფაქტები, თუმცა ხშირად ხდება მუქარის გამოყენება. ასევე ანგარიში მოხდა აზერბაიჯანელი ჟურნალისტის ავგან მუხთარლის გატაცების საქმეს და პრესის თავისუფლების ინდექსით მსოფლიოში პირველ ადგილზე, რახან რეიტინგია, მოდი რეიტინგი იყოს, ნორვეგია გახლავთ. კიდევ ერთი ანგარიში და რეიტინგი, გიორგი, რომელიც დღევანდელი დილისთვის მოამზადეთ ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის 2017 წლის ანგარიშს უკავშირდება იმასთან დაკავშირებით, თუ რომელ ქვეყნებში დაფიქსირდა ყველაზე დიდი მოთხოვნა გასვლის ტურიზმზე. ანგარიში გამოყოფილია მსოფლიოს მასშტაბით, რომელი ქვეყნის მოქალაქეებმა დახარჯეს მოგზაურობაში ყველაზე მეტი ფული. საინტერესოა, რომელი ქვეყნები მოხვდნენ ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის ჩამონათვალში უფრო მეტი, რამდენი მილიარდი ამერიკული დოლარი დაიხარჯა მათ მოგზაურობაში. და ამაზე რა თქმა უნდა ანუკა ჯოხაძე შემოგვერდება და ახლა ჩვენთან ერთად დაითვლის ის ამ დახარჯულ თანხებს ანუკა დილა მშვიდობის ანა მოგესალმები შენს და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელსაც სოფლიოში წინა წლებთან შედარებით მოგზაურობაში უფრო მეტი თანხა დაიხარჯა, რასაც გასვლით ტურიზმზე მოთხოვნის მაღალი მაჩვენებლით ხსნის ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაცია. გასვლით ტურიზმში 12 მილიარდი ამერიკული დოლარით მეტი დახარჯა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ასევე წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით უფრო მეტი ადამიანი გავიდა ქვეყნიდან სამოგზაუროდ და ამაში უფრო მეტი თანხები დახარჯეს რუსეთსა და ბრაზილიაშიც. ხარჯი რუსეთის შემთხვევაში 7 მილიარდით, ხოლო ბრაზილიის შემთხვევაში 5 მილიარდი ამერიკული დოლარით მეტი იყო. 2017 წელს მეტი თანხა მოგზაურობაში, ყველაზე მეტი თანხა, რა თქმა უნდა, ჩინეთის მოსახლეობამ დახარჯა. წინა წელთან შედარებით ეს რიცხვი 8 მილიარდით გაიზარდა და 258 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ანუკა, ჩინეთთან ერთად კიდევ რომელმა ქვეყნებმა გამოიჩინეს თავი მოწინააღმდეგეები, რომლები არიან ამ შემთხვევაში თანხის ხარჯვის კუთხით? ჩინეთის შემდეგ გასვლით ტურიზმზე ხარჯები ამერიკის შეერთებულ შტატებში 9%-ით გაიზარდა და 135 მილიარდ ამერიკულ დოლარს გაუტოლდა. ხოლო რაც შეეხება გერმანიას და გაერთიანებულ სამეფოს, ამ ორი ქვეყნის შემთხვევაში 3%-ით მეტი დაიხარჯა 2016 წელთან შედარებით. გერმანიის შემთხვევაში ის 84 მილიარდ ამერიკულ დოლარს აღწევს, ხოლო ბრიტანეთში ეს რიცხვი 63 მილიარდი ამერიკული დოლარია. გერმანიასთან და გაერთიანებულ სამეფოსთან ერთად საფრანგეთის მოქალაქეების ტურიზმის დარგში ერთ-ერთ სოლიდურ ხარჯველებად ითვლებიან. საფრანგეთი გასვლით ტურიზმზე გაწეული ხარჯები 2017 წელს 1%-ით გაიზარდა და 41 მილიარდ ამერიკულ დოლარს გაუტოლდა. ანუკა, გამარჯობა. მეც მინდა გისურვო ბედნიერი და წარმატებული დღე და კითხვა მაქვს ესეთი შენი სტატისტიკის და პრეზენტაციის შემხედვარე ზურა პოლოლიკაშვილი ამ ახალ სტატისტიკას, ანუ საუბარია ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალური მდივანი, თუ გამოეხმაურა არსებულ სტატისტიკას და რა იყო მისი პოზიცია? გიორგი, ანგარიშს გამოეხმაურა ზურა პოლოლიკაშვილის, მისი თქმით, მზარდი ეკონომიკები დიდ როლს თამაშობენ ტურიზმის განვითარებაში. პოლოლიკაშვილმა გამოყო რუსეთის, ბრაზილიისა და ინდოეთის ბაზრები, რომლებზეც წინა წლებთან შედარებით განსაკუთრებული ზრდა შეინიშნება. ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაცია ასევე ხაზს უსვამს იმას, რომ 2017 წელს საერთაშორისო ტურიზმის 7%-იანი ზრდა დაფიქსირდა, ხოლო მოთხოვნა მოგზაურობაზე ყველაზე მაღალი ევროპაში აღმოჩნდა. ემან სადმე პოლოლიკაშვილის კადრიც რო გამოგეჩინათ და ურიგო არ იქნებოდა, მშვენიერი და მოხდენილი ბიჭია და უხდება თან ტელევიზორით, მიუხედავად იმისა, რომ არ წყალობს ის ხშირად ყველაფერს. ანუკას მადლობა. თავისი პრეზენტაციისთვის და ჩართვისთვის ევროპაში უვიზოდ გამგზავრებამდე კი უვიზო მიმოცვლით მოსარგებლე ქვეყნების მოქალაქეების ნებართვის მიღება და 7 ევროს გადახდა მოუწევთ. შესაბამის შეთანხმებას ევროკავშირის საბჭომ და ევროპარლამენტმა დღეს უბრალოდ გუშინ მიაღწიეს. ანკეტაში შეტანილი ინფორმაცია ავტომატურ რეჟიმში მოწმდება ევროკავშირისა და ინტერპოლის ბაზაში, რის საფუძველზეც დადგინდება, აქვს თუ არა კონკრეტულ მოქალაქეს ევროპაში შესვლის უფლება და თუ სისტემამ საეჭვო ვერაფერი აღმოაჩინა, ევროპაში გამგზავრების ნებართვას მოქალაქე დაუყოვნებლივ მიიღებს. ევროპაში მოგზაურობის ავტორიზაცია 3 წლის ვადით გაიცემა, ეს არის ნათქვამი გავრცელებულ პრეს-რელიზში. ამავე დროს როგორც ევროკომისიაში აცხადებენ, იმ შემთხვევაში თუ ანკეტაში მოცემული ინფორმაცია საეჭვო იქნება, მას დამატებით გადაამოწმებენ.
და ამ შემთხვევაში ევროპაში გასამგზავრებლად ნებართვის მისაღების მაქსიმალური ვადა 4 დღე, ანუ 96 საათი იქნება. ასევე იგეგმება გაფართოვდეს საფუძვლები, როდესაც ქვეყნის მოქალაქე საქართველოს საზღვრის გადაკვეთაზე შეიძლება ეთქვას ვარი და ამასთან დაკავშირებით საქართველოს მოქალაქეების საქართველოსდან გასვლისა და შემოსვლის წესების შესახებ კანონში შესაბამისი ცვლილებების მომზადდა, რომლის მიღების მიზანია იმ მოქალაქეთა ევროკავშირის შენგენის სივრცის ქვეყნებში გადინების შემცირება, რომლებიც უვიზოთ მოგზაურობის შესაძლებლობას არაკეთილსინდისიერად გამოიყენებენ. კერძოდ, თუ საქართველოს სასაზღვრო გამტარ პუნქტზე დადგინდა, რომ საქართველოს მოქალაქე ევროკავშირის ან შენგენის სივრცის იმ ქვეყანაში მიემგზავრება, რომელთანაც საქართველოს უვიზო მიმოსვლის რეჟიმი აქვს, მას შეიძლება საზღვრის გადაკვეთაზე ვარი ეთქვას. და ესეთ შემთხვევები არის შემდეგი. თუ მას არ გააჩნია ბიომეტრიული პასპორტი, რომელიც უკანასკნელი 10 წლის განმავლობაშია გაცემული და რომლის მოქმედების ვადაც საქართველოში დაბრუნების დღისთვის არანაკლებ 3 თვეა, უკან დასაბრუნებელი სამგზავრო ბილეთი, სასტუმრო საცხოვრებელი ბინის მოქმედი ჯავშანი ან სხვა დამადასტურებელი დოკუმენტი და მისამართი, ან ევროკავშირის და შენგენის სივრცის ქვეყნის ტერიტორიაზე ლეგალურად მცხოვრები მასპინძლის მისამართი, ასევე აუცილებელია სამოგზაურო დაზღვევა და ასევე მოგზაურობის ფინანსური უზრუნველყოფის დამადასტურებელი დოკუმენტი. და დღეს მოქმედი კანონით კი საქართველოს მოქალაქეს საზღვრის გადაკვეთაზე უარი იმ შემთხვევაში შეიძლება ეთქვას, თუ სამართალდამცავი ორგანოების მიერ იძებნება ან თუ ყალბ ან ძალა დაკარგული ან არავალიდური შესაბამის საბუთებს წარმოადგენს. საქართველოს მოქალაქეების საქართველოსდან გასვლისა და საქართველოში შემოსვლის წესების კანონში ცვლილებების პროექტი ქართული ოცნების დეპუტატებმა არჩილ თალაკვაძემ, ეკატერინე ბესელიამ, მამუკა მდინარაძემ, გიორგი ვოლსკიმ, კახა კუჭავამ, ოთარ დანელიამ, გიორგი ხატიძემ და ზვიად პაჭანტირაძემ მოამზადეს. 7 გამოვიდა მე მგონი. პროექტის ინიციირება ბიუროს უახლოეს ხდომაზე იგეგმება. ჩინეთში კი ქართული პროდუქციის ექსპორტი ორჯერ შემცირდა, 2.5-ჯერაც კი და შეცვლილი ციფრები და მიზეზები სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში. ტექ ინსპექტირების ცენტრის შექმნა მოწყობისა და აკრედიტაციის მიზნით განცხადების წარდგენის ვადამ გადაიწია. მიშლენის ვარსკვლავის მფლობელი მზარეული შედევრები გასტრონომიული დღის ფარგლებში, ესეც ჩვენთან. და ვინ თუ არა ანალაპიაშვილი განავრცობს ამას ყველაფერს დღეს პირველ კოლაში, რომელსაც საქმიანი დილა გთავაზობთ ზეზეურად, დათქვით, მოისმინეთ, გაანალიზეთ და ისე მიიღეთ გადაწყვეტილებები, რათა აუცილებლად და ნამდვილად იყოთ საქმიანები. ანა, წარმატებული ეთერი. მადლობა გიორგი, სულ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებით ვართ ეთერში. ჩინეთში ქართული პროდუქციის ექსპორტი 2.4-ჯერ შემცირდა. სტატისტიკის სამსახურის მიერ BMG-სათვის მიწოდებული ინფორმაციის მიხედვით 2018 წლის პირველ კვარტალში ჩინეთში ექსპორტმა $20.4 მილიონ შეადგინა, რაც 2017 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს მკვეთრად ჩამოუვარდება. გასული წლის პირველ კვარტალში საქართველოსდან ჩინეთში ექსპორტი $49.3 მილიონ იყო. ყველაზე მეტად ჩინეთში მადნებისა და სპილენძის კონცენტრატების ექსპორტია შემცირებული. შედარებისთვის გასულ წელს ეს ამ პროდუქტის ექსპორტი იყო $41.3 მილიონ მოცულობის, ნაცვლად 2018 წლის 12.9 მილიონისა მაგალითად. შემცირდა ღვინის ექსპორტიც და თუ 2017 წლის პირველ კვარტალში ის იყო $3.8 მილიონ მოცულობის, წელს ის არის $3.2 მილიონ. საქართველოსა და ჩინეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება 1 იანვრიდან მოქმედებს. როგორც ჩანს, შედეგები ვაჭრობის მიმართულებით ჯერჯერობით მაინც განსაკუთრებით მზარდ სტატისტიკაზე მონაცემებს მაინც არ გვაძლევს.
მერის ინფორმაციით კი მგზავრთ ნაკადების შესწავლის შედეგად განისაზღვრება დღის განმავლობაში მოქალაქეთა ფეხით და საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილების მარშრუტები, მანძილები, ინტენსივობა და მოთხოვნები. ინფორმაციის ანალიზის შედეგად თბილისის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლებული მარშრუტები უნდა შემუშავდეს. მერის ცნობით საზოგადოებრივი ტრანსპორტის თითოეული მარშრუტი რუკების, მარშრუტებზე მოძრავი ავტობუსების რაოდენობის, გაჩერებების განრიგების, გადაჯდომის არეალების, ფეხით სავალი მანძილებისა და სხვა მნიშვნელოვანი ასპექტების გათვალისწინებით იქნება დამუშავებული. ამასობაში კი ინსპექტირების ცენტრის შექმნა მოწყობისა და აკრედიტაციის მიზნით განაცხადის წარდგენის ვადამ გადაიწია. ცვლილების მიხედვით ინსპექტირების ცენტრის შექმნა მოწყობისა და აკრედიტაციის მიღების მიზნით საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში დაინტერესებული პირების მიერ განაცხადის წარდგენის ვადა 14 მაისის ნაცვლად 21 მაისამდე გადაიწევს. შეიცვალა აკრედიტაციის ცენტრში აკრედიტაციის მისაღებად განაცხადის შეტანის ვადაც. ის 1 აგვისტოდან 20 სექტემბრამდე გადაიწევს. შერჩევის პროცესში გამარჯვებულმა პირმა ამ პირებმა კი აკრედიტაციის მიღების მიზნით ინსპექტირების ცენტრის შექმნა მოწყობა და აკრედიტაციის მიღება უნდა უზრუნველყონ არაუგვიანეს 2018 წლის 20 დეკემბრისა, აქაც 1 ნოემბერი იყო პირველად ვერსიაში დასახელებული. საქართველოს ტერიტორიაზე ექსპლუატაციაში არსებული და საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით კი რეგისტრირებული გარკვეული ავტოსატრანსპორტო საშუალებების სავალდებულო პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას ეტაპობრივად ექვემდებარებიან. მათ შორის 2017 წლის 31 დეკემბრიდან უკვე 2019 წლის 1 იანვრიდან კი ეტაპობრივად ყველანაირი ტიპის ავტოტრანსპორტი შეეხება. კავკასიის ბუნების ფონდმა საქართველოს დაცული ტერიტორიებისათვის 1,100,000 ევროს გრანტი გამოყო. საგრანტო ხელშეკრულების ფარგლებში გათვალისწინებულია დაცული ტერიტორიების ადმინისტრაციების თანამშრომლების ტრენინგების ჩატარება და ავტოპარკის განახლება, რაც ხელშეუწყობს რეინჯერთა საქმიანობის კიდევ უფრო უკეთ განხორციელებას და სამართალდარღვევათა უფრო ეფექტიან გამოვლენას. საგრანტო ხელმოწერის ღონისძიებაზე კი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე, საერთაშორისო დონორ ორგანიზაციების თანამშრომლებთან და ასევე სხვადასხვა მიმართულებით მხარდაჭერებთან ერთად იმყოფებოდა და მან აქცენტი ამ გრანტის მნიშვნელობაზე გააკეთა საუბრისას. კავკასიის ბუნების ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა თავის მხრივ ბუნების ფონდის მიერ ეროვნული პარკებისა და დაცული ტერიტორიებისათვის გამოყოფილი გრანტის ფარგლებში ბუნების კონსერვაციაზე მზრუნველი ადამიანების ფინანსური მხარდაჭერის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. სილქნეტის ცნობით კი ჯეოსელის შესყიდვისათვის მათ მისი დამფუძნებელი 100%-იანი წილის მფლობელი კომპანია Rainstream Holding Limited-ისგან 17 მილიონ ამერიკულ დოლარს ცესხს იღებს, რომლის დაფარვის ვადაც 2028 წლის 15 მარტია. სილქნეტმა Future Holdings გადაუხადა მის მიერ ჯეოსელზე გაცემული ცესხის ძირითადი თანხა და მასზე დარიცხული პროცენტი. ჯამში ჯეოსელის შესყიდვის საფასურმა 151 მილიონ 700,000 ამერიკული დოლარი შეადგინა. ამ გარიგებისათვის კი 2018 წლის 16 მარტს კომპანიასა და TBC ბანკს შორის გაფორმდა საბანკო კრედიტის ხელშეკრულება, რომლის თანხამაც 100 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. კრედიტი სინდიცირებულია და მასში მონაწილეობენ ასევე VTB ბანკ ჯორჯია, იშბანკ საქართველო, ბაზრის ბანკი, ტერა ბანკი, პაშა ბანკი საქართველო და ლიბერტი ბანკი, ასევე ქართულ ბანკი. ხელშეკრულების თანახმად ყველა ვალდებულების შესრულება მოხდება TBC ბანკის წინაშე. გარდა ამისა 2018 წლის 16 მარტს კომპანიასა და TBC ბანკს შორის გაფორმდა ასევე საბანკო კრედიტის ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც 10 მილიონი ამერიკული დოლარი არის გაფორმებული. საქართველოში საფრანგეთის საელჩოსა და რესტორან ანდროპოვის ყურების მიერ მოწვეულმა რესტორან შიბერტას მიშლენის ვარსკვლავის მფლობელმა შეფმზარეულმა სტეფან ლაურენმა და ჟილ შენომ კი ანდროპოვის ყურებში გამართული უპრეცედენტო გასტრონომიული დღის ფარგლებში მომხმარებელებს გი საუას რეცეპტების მიხედვით მომზადებული კერძები შესთავაზეს. იქ მისულ სტუმრებს მთელი დღის განმავლობაში ნამდვილი ფრანგული კულინარიის შედევრების დაგემოვნება შეეძლოთ. მათ შორის მენიუში მოხვდა ფრანგული ფუაგრა, სატაცური соуси, ორაგულის ნაირსახეობა და რა თქმა უნდა, საღამო ბოლოს დესერტიც დასრულდა.
ჩვენი საქართველოში ვიზიტი ბატონი ელჩი სიდია იყო, რომელიც გის საუას ერთ-ერთ რესტორანს სტუმრობდა და მაშინ გადაწყვიტა, რომ რესტორნის წარმომადგენლები საქართველოშიც ჩამოსულიყვნენ. იმისთვის, რომ ქართულ შეფ-მზარეულებს გაევლოთ მასტერკლასი და ქართულ მომხმარებლებსაც შეძლებოდათ ფრანგული სამზარეულოს დაგემოვნება. ამიტომაც გაიმართა გასტრონომიული მიღება და სწორედ ამიტომ ჩამოვედით ჩვენც, რითიც ძალიან მოხარული ვარ. უნდა აღვნიშნო, რომ მიღება და მომსახურება თქვენს ქვეყანაში ნამდვილად დასაფასებელია. ჩვენ შევეცადეთ ქართული მომხმარებლებისთვის გვეჩვენებინა საფრანგეთის პატარა ნაწილი და ამიტომაც ჩამოვიტანეთ ფრანგული სამზარეულო. თუმცა საკმაოდ გაოცებული ვარ ასევე თქვენი მხრიდან ამხელა ინტერესისა და დახვედრისთვის. მიხარია, რომ ამ ქვეყანაში ბევრს უყვარს ნამდვილი ფრანგული გემო და დარწმუნებული ვარ გასტრონომიული საღამოთიც კმაყოფილები დარჩებიან. მარტვილის მუნიციპალიტეტის სოფელ სალხინოში კი 4 ჰექტარ მიწის ფართობზე ლურჯი მოცვის ბაღი გაშენდა. ბაღი დანერგი მომავლის პროექტის ფარგლებში ტარიელ გვილავამ გააშენა. ის ბენეფიციარია პროგრამისა, რომელიც 2017 წლის დეკემბრიდან ამოქმედდა და სწორედ ამ პერიოდიდან ჩაერთო. პროექტის ჯამური ინვესტიცია კი ამ შემთხვევაში 108.179 ლარია, საიდანაც სააგენტოს დაფინანსებამ ბაღის გაშენებისა და სარწყავი სისტემების მოწყობისათვის 60.000 ლარი შეადგინა. საქართველოში რეალიზებული გუდის ყველის 80% ფალსიფიცირებულია, განაცხადა BMG-სთან თუშმა მეყველემ კოოპერატივ ალაზნისათვის დამხუცნებელმა პაატა აბულიძემ და განმარტა, რომ საქართველოს ბაზარზე ბევრი ყველი ხვდება, რომელსაც თუშური ტრადიციით დამზადებულ გუდის ყველთან საერთო არაფერი აქვს და ხდება მომხმარებლის შეცდომაში შეყვანა. აბულიძე ევროკავშირის პროექტის ემპარტის მხარდაჭერით კოოპერატივი ალაზნისათვის შემქმნელია და თუშური გუდის ყველის წარმოების საუკუნოვანი ტრადიცია აქვს აღდგენილი. და უცხოეთის მოკლე კოლაჟი უნდა შემოგთავაზოთ. Pirveli ახალ სპორტულ ელექტრომანქანაზე მუშაობს. გერმანიაში კი კომპანია Amazon-ის საწინააღმდეგო აქციები მიმდინარეობს. უცხოეთის სიახლეები ლევან თაღიაშვილმა მოგვიმზადა და მოდით ერთად ნახოთ. გლობალურ ბაზარზე ღვინის ფასი საგრძნობლად იზრდება. ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის მიხედვით ბოლოს 60 წლის განმავლობაში 2017 წელს ყველაზე მწირი მოსავალი მოვიდა, რაც თავისთავად ფასებზეც აისახა. CNN მანის ინფორმაციით იტალიაში ღვინის ფასი 74%-ით მომატებული, ესპანეთში 45%-ით, ხოლო საფრანგეთში წინა წელთან შედარებით ღვინო 10%-ით უფრო ძვირი ღირს. ელექტროავტობუსების გამო 2018 წელს დღეში 279.000 ბარელით ნაკლები ნავთობი იქნება საჭირო მსოფლიოში. ჯერ კიდევ 7 წლის წინ ავტომწარმოებლების კონფერენციაზე ბელგიაში ღიმილის მომგვრელად მიაჩნდათ ელექტროავტობუსების გამოშვება, რომელიც ჩინურმა კომპანია BID Corporation-მა დაანონსა. თუმცა დღეს იმ 385.000 ელექტროავტობუსიდან, რომელიც მსოფლიოში არსებობს, 99% ჩინეთს ეკუთვნის, რაც დიდი რაოდენობით ნავთობის დაზოგვის საშუალებას იძლევა. კომპანია Pirveli ჰიბრიდულ ელექტროსპორტულ მანქანას ტესტავს, რომლის გამოშვებაც 2020 წლისთვის იგეგმება. 2 წლის წინ Pirvelis გენერალურმა დირექტორმა სერჯიო მარჩიონემ განაცხადა, რომ შესაძლებელი იყო ისეთი სპორტული და აგრესიული მანქანის შექმნა, რომელსაც ხმა საერთოდ არ ექნებოდა. დღეს კი ეს უკვე რეალობაა. გერმანიაში Amazon-ის თანამშრომლები საპროტესტო აქციებს მართავენ და კომპანიის სახელფასო პოლიტიკის გადახედვას ითხოვენ. მათი მოთხოვნები არა მხოლოდ ხელფასის გაზრდა, არამედ თანამშრომლების მიმართ უკეთესი მოპყრობაცაა. აქციები ჯეფ ბეზოსის გერმანიაში ჩასვლას უკავშირდება, რომელმაც ინოვაციისთვის აქსელ სპრინგერისგან ჯილდო მიიღო. შეგახსენებთ, რომ ამერიკის შემდეგ გერმანია ყველაზე დიდი ბაზარია ელექტრონული კომერციის გიგანტისთვის, სადაც მხოლოდ Amazon-ზე 17 მილიარდი დოლარის გაყიდვები მოდის. კრიპტოვალუტები აღმასვლას აგრძელებენ და სწორედ ამიტომ CoinMarketCap-ის მონაცემით მათი ჯამური კაპიტალიზაცია 5 მილიარდი დოლარითაა გაზრდილი. ამჟამად ბიტკოინი 9300 დოლარი ღირს, ეთერიუმის ფასი 629 დოლარია, რიპლის შეძენა კი 84 ცენტად შეგიძლიათ. შედარებით დიდი ნახტომის შემდეგ დოლარმა ლართან პოზიციები დათმო მინიმალურად, მაგრამ ლარი მაინც გამყარებულია. 2 ლარი და 47 თეთრი არის ერთი დოლარის ღირებულება, ევროს ფასმას დაიკლო თეთრით, 3 ლარი და 2 თეთრი ღირს და
ინდიაში ლირას თემას რო შევეხოთ 60 თეთრად შეიძენ თურქულ ლირას, ფუნტის ფასი გამართულად 3 ლარი და 55 თეთრია, ეტყობა ლივერპულის გამარჯვებას აღნიშნავენ. კრედობანკის დეპოზიტები ჯერ 12 მილიონს არ სდება, 12 მილიონამდე ბანკად გადაქცევის ლისტავზე მან უკვე შეაგროვა, მე-11 თვეს ანგარიშები გახსნა, მე-10 თვეს სათავო ოფისი შეცვალა. ბანკის სასესხო პორტფელი 1 აპრილისთვის 540 მილიონ ლარს აღემატება, ამ დროისთვის 66 სერვის ცენტრით არის წარმოდგენილი, მათ შორის 6 თბილისში. კრედოს 700 მილიონ ლარამდე აქტივები აქვს და 2%-იანი საბაზრო წილიც. 2018 წლის მარტში კი წინა თვესთან შედარებით საქართველოს კომერციული ბანკების მიერ ლარში გაცემული სესხების მოცულობა 260 მილიონი ლარით, ხოლო ვალუტაში, უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები 132 მილიონი დოლარით გაიზარდა. ლარის კურსის გამყარების გამო ლარში გამოსახული უცხოური ვალუტით სესხები 47 მილიონი ლარით გაიზარდა. 1 აპრილის მდგომარეობით ორივე ვალუტაში ერთად 22 მილიარდ 400 მილიონი ლარის სესხია ბანკების მიერ გაცემული. აქედან 10 მილიარდი ლარში. ბოლო წელიწადში ლარში გაცემული სესხები 2 მილიარდ 800 მილიონით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში 467 მილიონი დოლარი. ამინდის პროგნოზი და ანა ლაპიაშვილი სულ რამდენიმე წუთში დასტურს გაგვიკეთებენ კარგი ამინდების შესახებ შემდეგი დღეების და დღევანდელი დღის მანძილზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. თავშივე გაცემულია დასტური და იმასაც გეტყვით, რომ ერთ-ერთ ქალაქში დართული გამოსაცნობი არ უნდა იყოს, რომ ეს ქუთაისი იქნება, დღეს ტემპერატურა 30 გრადუსაც მიაღწევს, თუმცა იქამდე რა ხდება მთელი საქართველოს მასშტაბით. გარემოს ეროვნული სააგენტო ყვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. ძირითადად უნალექო დღე იქნება. სოხუმში 26 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში 25, ისევე როგორც ქობულეთში, ფოთში კი 1 გრადუსით ნაკლები. 24 გრადუსი იქნება. ქუთაისში როგორც გითხარით 30 გრადუსს ველოდებით, ზუგდიდში 29, ოზურგეთში 28, ონში კი 24. გორში 28 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ცხინვალში 27, მარნეულში 25 და რუსთავში 26. ახალციხეში 25 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბორჯომშიც ანალოგიურად, ბაკურიანში 20 გრადუსი იქნება და ახალქალაქში 18. სტეფანწმინდაში ჯერ ისევ ყველაზე მეტად ცივა და 9 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა, თელავში 26, აი თბილისს რაც შეეხება, არც აქ ქვაკლია, სითბო დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ უნალექოდ ჩაევრის დღე, იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების სუსტი ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსი იქნება. მადლობა ანა. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, სულ რამდენიმე წუთში საკმაოდ საინტერესო საუბარი გვერდის. კომპანია ავერსი კლინიკას გენერალურ დირექტორთან დიმიტრი ჯორბენაძე იქნება ჩვენი სტუმარი, ასე რომ დაგველოდეთ. რეკლამა ძალიან საინტერესო, შინაარსიანი, მრავლის მომცველი არის TV Pirveli-ზე, რომელთაც აუცილებლად უნდა დათქვეთ და შემდგომ უკვე გააგრძელოთ დილა საქმიანად ჩვენთან ერთად. საქმიანი ეთერში დღეს სამედიცინო სექტორში მოქმედ ISO სტანდარტებზე ვისაუბრებთ. ხარისხის მართვის საერთაშორისო სტანდარტების შესახებ ბევრს საუბრობთ ისეთ სექტორების ჭრილში, როგორც არის მაგალითად კვების პროდუქტების წარმოება, ბიოქიმიური წარმოება, ტრანსპორტირება, მშენებლობა და ასე შემდეგ. ამჯერად დავინტერესდით თუ რამდენად აქტუალურია ეს საკითხი ისეთ კონკრეტულ სფეროში, როგორც არის ჯანდაცვა. კი ბატონო, ასეა, ზუსტად ავერსის კლინიკა კი ერთ-ერთი პიონერია, რომელმაც ISO სტანდარტის დამადასტურებელი სერტიფიკატი ჯერ კიდევ ჩემო ბატონო 2013 წელს მოიპოვა. და ამ საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისად კლინიკის მუშაობა არის დასტური, კიდევ ერთი არის გარანტი იმისა, რომ პაციენტს ქვეყნიდან გაუსვლელად საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისი სამედიცინო მომსახურების მიღება შეუძლია. ავერსი კლინიკას ხარისხის საერთაშორისო სერტიფიკატი გერმანული ხარისხის მაკონტროლებელი ორგანიზაციის CUFSAD-ის მიერ არის მინიჭებული. ამ თემაზე არის სწორედ გუშინდელი დღიდან დაანონსებული ავერსი კლინიკას გენერალური დირექტორი დიმიტრი ჯორბენაძე, ჩვენი საქმიანი დილის პირველი ბლოგის სტუმარი, მე მას მივესალმები. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. ავერსის დეტალებში, ხარისხის დეტალებში სანამ ჩავალთ, მე მაინც მსურს რომ თქვენს კოლეგებს, ჩვენი აუდიტორია საქმიანია, გაუზიაროთ იმის მნიშვნელობა, 5-წლიანი ისტორია, რაც ავერსი კლინიკას აქვს ხარისხიდან გამომდინარე, საკმარისზე მეტია საიმისოდ, რომ ის გადამდები გახდეს. მე ყოველ შემთხვევაში ამის სურვილი მაქვს და თქვენი მაგალითი და თქვენი ისტორია ამ თემასთან დაკავშირებით მგონია რომ სასარგებლო იქნება. რას აძლევს ეს კონკრეტულად კომპანიას? ბატონ დიმიტრი, რა ტიპის ბენეფიტი არის? გარდა იმისა, რომ ეს არის
ძალიან რთული, ბიუროკრატიული, მძიმე ექსპერტებიც არ არიან საჩუქრები ძირითადად, რომლებიც ყოველწლიურად აუდიტებენ ამ თემას, მაგრამ მაინც ჯამში ეს არის ძალიან ჯანსაღი კომპანიისთვის. ჯანსაღი რა მიმართულებით? პირველ რიგში იმისათვის რომ ისეთ სფეროში როგორც არის სამედიცინო მომსახურება იყო დარწმუნებული რომ ხარისხიან მომსახურებას აწვდი მოსახლეობას ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ გადაჭდეს რაღაც სტანდარტი რომელიც სტანდარტის მიხედვითაც ახორციელებ ამ მომსახურებას რა თქმა უნდა მედიცინაში კონკრეტული ნაბიჯები ხორციელდება სამედიცინო პროტოკოლების და სამედიცინო გაიდლაინების მეშვეობით და მკურნალობა ამ გაიდლაინების დაცვით მიდის, მაგრამ თვითონ როგორ არის ორგანიზებული სამედიცინო მომსახურება დაწყებული პაციენტის შემოსვლიდან დამთავრებული მისი გაწერამდე და შემდგომი დაკვირვების პროცესი, ამას სჭირდება ერთიან სისტემაში მოყვანა და ეს სისტემა ბრწყინვალედ აქვს ISO სტანდარტს, რასაც ქვია მენეჯმენტი, საწარმოს მენეჯმენტი. ამიტომ პირველ რიგში ასეთი სერტიფიცირებული, როდესაც არა მარტო სერტიფიცირებული, თავად პროცესი ძალიან საინტერესოა, აი სერტიფიცირების პროცესი ჩვენ არ დაგიმალავთ. გადაწყვეტილება რომ ISO სერტიფიკატი მივიღეთ 2007 წელს. ამის შემდეგ ნაბიჯ მივდიოდით იმისკენ რომ 2013 წელს ჩვენ სერტიფიკატი მიგვეღო და უკვე სერტიფიცირებული ყოფილიყავით. ძალიან რთული პროცესი იყო ეს. რა იყო ყველაზე რთული და რა იყო მთავარი გამოწვევა ამ შემთხვევაში, როცა მენეჯმენტის სერტიფიცირებაზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებით საინტერესო იქნება სხვა კომპანიებისაც მათ შორის, რა არის ის მთავარი გამყოფი ხაზი, რაც სერტიფიცირებასა და ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ მომუშავე მენეჯმენტს განასხვავებს. ანუ თქვენთვის რა იყო ყველაზე მასშტაბური ცვლილების ერთ-ერთი კრიტერიუმი? არ დაგიმალავთ და გეტყვით რომ თავიდან გადაწყვეტილება ჩვენ როდესაც მივიღეთ რომ ISO სერტიფიკატი აგვეღოთ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო რომ ყოფილიყო ნდობა მოსახლეობის მხრიდან კლინიკის მიმართ, იმიტომ რომ იმ დროს კერძო კლინიკები პრაქტიკულად არ იყო ცალკეული მცირე ზომის, ასეთი მასშტაბური მრავალპროფილური კლინიკა კერძო ინვესტორის მიერ არ იყო. ამიტომ უნდა ყოფილიყო ნდობა მოსახლეობის მხრიდან ამ კლინიკის მიმართ. და ჩვენ ჩავთვალეთ რომ აი ესეთი ნდობის ხიდი ერთგვარი იქნებოდა ზუსტად ამ სერტიფიკატის, ISO-ს სერტიფიკატი. მაგრამ პროცესი შემდეგ როცა დავიწყეთ, ეს იყო საკმაოდ რთული, საკმაოდ ძნელი გზა და ყველაზე რთული იყო მაინც მენტალობა. ISO სერტიფიკატი და ეს პროცესი გავალდებულებს რომ აბსოლუტურად ყველა პროცესი რაც ხდება ორგანიზაციაში და ამ შემთხვევაში კლინიკაში უნდა იყოს აღწერილი და გაწერილი. წინასწარ უნდა იცოდეს ნებისმიერი მოქმედება ნებისმიერმა პირმა რომელიც მუშაობს ავერსის კლინიკაში. ეს უნდა იყოს გაწერილი. ამის შემდეგ ყველა პროცესი ამ სტანდარტის მიხედვით უნდა ხორციელდებოდეს და ყველა პროცესი უნდა აღიწერებოდეს. ეს ეხება მხოლოდ მენეჯმენტს თუ ეს ეხება სამედიცინო პერსონალის მოქმედებასაც, მათ შორის სამედიცინო ოპერაციებს, იმიტომ რომ იყოფა ISO სტანდარტის სხვა სერტიფიკატების მიმართულების სხვადასხვა ნაწილში. თქვენ შემთხვევაში რას გულისხმობს ეს სერტიფიკატი, რას აქცევს გაიდლაინების, თქვათ, გარკვეულ ჩარჩოში? ISO სერტიფიკატი მოიცავს მენეჯმენტის სისტემას, მაგრამ მენეჯმენტი არ გულისხმობს მხოლოდ ხელმძღვანელ რგოლს. მენეჯმენტი ეს არის მენეჯირება ნებისმიერი პროცესის. რა თქმა უნდა, ISO სერტიფიკატი არ განსაზღვრავს როგორი ძაფით უნდა გაიკეროს, თქვათ, რა ქვია, ოპერაციის მსვლელობის დროს პაციენტი, მაგრამ განსაზღვრავს როგორ უნდა იქნას შერჩეული ძაფი, როგორ უნდა იქნას ის შესყიდული, როგორ უნდა იქნას ის მიტანილი საოპერაციო მაგიდამდე, როგორ უნდა ჩამოიწეროს, როგორ უნდა მოხდეს მისი უტილიზაცია თუ ვადა გაუვიდა და ასე შემდეგ. ანუ ყველა პროცესი აი ძაფის დაწყებული გადაწყვეტილების მიღებიდან პაციენტთან მიტანამდე აი ეს ყველაფერი უნდა იყოს გაწერილი სტანდარტიზირებული. ჭუფსად რომელიც ავერსი კლინიკას აქვს მინიჭებული. ეს რა ხარისხის და რა დონის სერტიფიკატია გულისხმობ, ანუ ეს არის ამ შემთხვევაში ამის იქით აღარაფერი აღარ არის, ჯერ ხარისხის კონტროლთან დაკავშირებით თუ აი ამ 5 წლის თავზე სხვადასხვა კიდე ერთი დეტალია, რაც მინდა ბატონ დიმიტრის პასუხში შენ და მინდა ავამატო. და ეს ყველაფერი ყოველწლიურად მოწონდება.
გუშინ დამთავრდა ჩვენთან აუდიტირების პროცესი. ანუ ყოველწლიურად გადის შემოწმების პროცესი და ეხ ყოველი 3 წლის თავზე უკვე საკმაოდ რთული რესერტიფიცირება არის და ეხლა უკვე ჩვენთან შეიცვალა გარკვეული მენეჯმენტის სისტემები შეიცვალა, სტანდარტები შეიცვალა და აი ამ ახალი სტანდარტებით მოგვიწია ეხლა უკვე გავლა და გუშინ დავასრულეთ ჩემი აზრით წარმატებით. ცვლილება ამ შუალედებს შორის 3 წელიწადში ერთხელ ამ სტანდარტების. ყოველი რესერტიფიცირება გაცილებით უფრო რთულია ვიდრე თავიდან სერტიფიცირება. ვინაიდან თავიდან როდესაც გადიხარ სერტიფიცირებას რაღაც გარკვეულ დათმობებზე მოდიან აუდიტორები, აუდიტის სამსახურები, მაგრამ შემდგომ, როდესაც უკვე გამოცდილი ხარ, გაცილებით მეტია შენს მიმართ მოთხოვნა. აქედან გამომდინარე, ყოველი რესერტიფიცირების პროცესი გაცილებით უფრო რთულია. ამ გერმანული კომპანიის წარმომადგენლების ეს არის საქართველოში ამ გერმანულ კომპანიას დივსუც ყავს მენეჯმენტის სერვისები, რომელიც არის ჩვენ შორის ხიდი და რომელიც ახორციელებს მათ პოლიტიკას საქართველოში. ტიუსიუდი ეს არის გერმანული კომპანია და ერთ-ერთი ყველაზე აღიარებული, ამიტომაც არის რომ ეს ტიუსიუდი და ISO ერთად ეს მათი ემბლემა რაღაც გარკვეულ ხარისხთან ასოცირდება და ხარისხის სინონიმად იქცა. ვისაერ დათმობებზე არ მოდიან სერტიფიცირების პროცესში. ხო, ეს კომპანია, რომელსაც საქართველოში ბატონი ელგუჯამელაძე, საქართველოს გამსაქმებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი წარმოადგენს, წინა კვირაში ვსტუმრობდა ისიც. ბატონ დიმიტრი, ვისარგებლებ თქვენი ყოფნით და სიახლეებზე, ავერსი კლინიკაში იქნება ახალ ჩვენი ხშირი სტუმარი და გითხრათ რა არის 2018 წლის მათ შორის გამოწვევებიც თქვენი კომპანიისთვის. ზოგადად საქართველოში მედიცინა ძალიან მაღალ დონეზეა და ძალიან სწრაფი ზრდა მოხდა. ამას ძალიან შეუწყო ხელი სახელმწიფო პოლიტიკამ ჯანდაცვის სფეროში და სახელმწიფოს დაფინანსების პრინციპმა. ძალიან მოკლედ ვიტყვი. ყველაზე მთავარი ჯერეთი რომ სახელმწიფო საყოველთაო ჯანდაცვამ მოსახლეობის სამეცნიერო მოთხოვნების ძალიან დიდ ნაწილს აფინანსებს და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რომ სახელმწიფო ძალიან ბრძნული გადაწყვეტილებით თანხა მიყვება პაციენტს და არა სამედიცინო დაწესებულებას. ანუ სადაც რომელ სამედიცინო დაწესებულებასაც ირჩევს პაციენტი, იქ მიდის დაფინანსება. ეს აიძულებს სამედიცინო დაწესებულებებს, რომ იყოს მძაფრი კონკურენცია იმისათვის, რომ პაციენტი ჩვენთან მოვიდეს. როგორც მომსახურების ხარისხით, ისე ურთიერთობით, ისე მის მიმართ დამოკიდებულებით, ან ყველაფერი კომპლექსში უნდა შეთავაზო მაღალი ხარისხის, რომ პაციენტმა საკმაოდ ბევრ სამედიცინო დაწესებულებას შორის ამოგვარჩიოს და მოვიდეს. ჩვენი მთავარი გამოწვევა ყოველთვის აი გახსნის დღიდან დღემდე არის რომ მოსახლეობას მივაწოდოთ მაღალხარისხიანი სამედიცინო მომსახურება, რომელიც გულისხმობს თავის თავში ძალიან მაღალ ტექნოლოგიებს და გულისხმობს მაღალ პროფესიონალებს. გულისხმობს ასევე პაციენტის სურვილებზე ორიენტირებას, რასაც მუდმივად ვიკვლევთ. ჩვენ ბოლო 3 წელიწადში უკვე მიუხედავად იმისა, რომ კლინიკა უშუალოდ აი თბილისის ცენტრალური ფილიალი 2008 წელს გაიხსნა, უკვე მეორე გადაიარაღება მოხდა სამედიცინო აპარატურის. იმდენად სწრაფად ვითარდება სოფლიო ბაზარზე ტექნოლოგიები, რომ აი ხანდახან წლიდან წლამდეც კი, როდესაც ჩავდივარ ჩვენ გამოფენებზე, გული გვწყდება, რომ აი შარშანეტა არ გვეყიდა და ცოტა თავი შეგვეკავებინა, მაგრამ ამ პროცესს ვერ შეაჩერებთ ყოველ 6 თვეში, ყოველ 1 წელიწადში რაღაც ძალიან დიდი სიახლეა. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ და პრაქტიკულად ესეც არის, ყველა სამედიცინო აპარატურა, რაც ავერსის კლინიკაში არის, ყველაზე ბოლო სიტყვა, რაც კი შეიძლება მსოფლიოში იყოს, აი შარშან პრაქტიკულად შევიდა ექსპლუატაციაში ჰიბრიდული საოპერაციო, რომელიც სოფლიოს რამოდენიმე კლინიკაში არის ესეთი კომპლექტაციით, 3 ტესლა მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფი, გადაუდებელი კარდიოლოგია. მიმდინარე წელს ასევე ეხლა ტენდერი გვაქვს გამოცხადებული ისე ახალი კომპიუტერული ტომოგრაფების ძალიან სულ სხვა თაობის სამედიცინო აპარატურა წამოვიდა. ეს ერთი მხრივ ეს მუდმივი პროცესია, რაც გულისხმობს სამედიცინო აპარატურის განახლებას, ასევე მუდმივი პროცესი არის ექიმების განათლება და ექიმების კვალიფიკაციის ამაღლება. ვინაიდან რაც უფრო მაღალი დონეა ტექნოლოგიების, მით უფრო მეტს მოითხოვს და მეტ მოითხოვს ექიმებისგან, ამიტომ ჩვენი მხრიდან ხორციელდება როგორც ექიმების
უშუალოდ გააგზავნა და დახმარება ექიმებისთვის ამის ორგანიზებაში და ხშირად ფინანსურადაც, რომ წავიდნენ უცხოეთში ისწავლონ ასდიახ და ასევე გვაქვს პრაქტიკულად თვე არ გავარო ჩვენთან უცხოელი სპეციალისტი არ ჩამოვიდეს და მათთან ერთად არ გაკეთდეს ოპერაცია, პრაქტიკულად ოპერაცია. პრაქტიკულად თვეში ერთხელ მაინც არის ჩვენთან უცხოელი სპეციალისტი, ვისთან ერთადაც ვაკეთებთ ახალ მკურნალობის მეთოდებს ნერგავთ და უკვე ამას შემდგომ ჩვენი ექიმები აგრძელებენ. წარმატებებს უსურვებ ავერსი კლინიკას, ბატონ დიმიტრი ჯორბენაძეს, გენერალური დირექტორი ავერსი კლინიკაზე, საუკეთესო სურვილები ავერსის სხვა პარტნიორებს, ბატონ ბადა კურტანიძეს ჩვენგან მოკითხვა აგერ საჯაროდ, წარმატებებს გისურვებთ ამასობაში კი. კიდევ ერთი თემით უნდა საქმიანობის მაყურებლისათვის წარმოდგენები, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის საქმიანობის შედეგად 2017 წელს სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლო დარიცხულმა თანხამ 123,317,091 ლარი შეადგინა. ამის შესახებ საგამოძიებო სამსახურის წლიურ ანგარიში წერია, რომლის ერთ-ერთ უმთავრეს ფუნქციასაც საფინანსო ეკონომიკურ სფეროში ჩადენილი დანაშაულის თავიდან აცილება, კორუფციულ გარიგებათა პრევენცია გამოვლენა და აღკვეთა წარმოადგენს. გასული წლის საქმიანობა უწყებამ 40 გვერდიან ანგარიში დადია. ანგარიშის საინტერესო მონაცემებს კი თელარა გელანტიამ ერთ კოლეში მოუყარა თავი. წლიური ანგარიში 2017 40 გვერდიან დოკუმენტში თავმოყრილია გასული წლის განმავლობაში საგამოძიებო სამსახურის მიერ სხვადასხვა მიმართულებით გაწეული საქმიანობა. ანგარიში ადგილი ეთმობა რეზონანსულ საქმეებს, რომლის შედეგად სახელმწიფო ბიუჯეტმა 100,000-ობით ლარით იზარალა. ასეთ საქმეებს შორისაა 10 კილოგრამამდე ოქროს ნაკეთობების კონტრაბანდა 610,000 ლარზე მეტი საბაჟო ღირებულებით. უკანონო სამორინეს მოწყობა ხელვაჩაურში, რომლის გამოც ბიუჯეტისთვის მიყენებულმა ზიანმა შეადგინა 390,000 ლარი. უცხოური წარმოების 160,000 კოლოფი უაქციზო სიგარეტის შენახვა რეალიზაციის საქმე, საბაზრო ღირებულებით 416,000 ლარი. საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით აღნიშნული რაოდენობის სიგარეტის ოფიციალურ სამოქალაქო ბრუნვაში მოქცევის შემთხვევაში სახელმწიფო ბიუჯეტი 260,000 ლარზე მეტი თანხით შეივსებოდა. უაქციზო სიგარეტის შენახვა გადაზიდვა რეალიზაციის მუხლით 2017 წელს გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის 102 საქმეზე, რაც სამჯერ აღემატება 2016 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. საგამოძიებო სამსახურის მიერ BMG-ისთვის მოწოდებული ინფორმაციის თანახმად 2017 წელს ლევან გამყრელიძის უწყების თანამშრომლებმა 9 მილიონ კოლოფზე მეტი უაქციზო სიგარეტი ამოიღეს, ანუ 21 ჯერ მეტი ვიდრე 2016 წლის განმავლობაში. აღსანიშნავია ისიც, რომ მიმდინარე წლის მხოლოდ პირველ კვარტალში იმაზე მეტი უაქციზო სიგარეტი იქნა ამოღებული ვიდრე მთლიანად 2016 წელს. გარდა ამისა, საგამოძიებო სამსახურის წლიური ანგარიშის თანახმად 2017 წელს თითქმის განახევრდა ქრთამის აღების მუხლით დაწყებულ საქმეთა რაოდენობა და შეადგინა 19. ასევე გასულ წელს სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების გამო სისხლის სამართლებრივი დევნა 19 პირზე დაიწყო, რაც თითქმის 5ჯერ მეტია ვიდრე 2016 წლის მაჩვენებელი. ოფიციალური მონაცემებითვე სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების 3 ფაქტი გამოავლინა საგამოძიებო სამსახურმა. 2016-ში კი მხოლოდ 1 ფაქტი დაფიქსირდა. 40 გვერდიან წლეურ ანგარიშში დეტალურად აღწერილი სხვა კატეგორიის დანაშაულების სტატისტიკა და მათზე საგამოძიებო სამსახურის რეაგირება, რომელსაც 2017 წლის ზაფხულიდან ლევან გამყრელიძე ხელმძღვანელობს. თბილისის მერია პარკინგის მოწესრიგებისათვის ინტერესთა გამოხატვას 3 ლოკაციაზე აცხადებს. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის პასუხი საბანკო სექტორის წარმომადგენლებს. ელიავას ბაზრობის ტერიტორიაზე ბიზნესის და დასასვენებელი ცენტრის მშენებლობა იგეგმება. დედაქალაქის მერიამ საპარკინგო სისტემის მოსაწესრიგებლად ინტერესთა გამოხატვა გამოაცხადა და დაინტერესებული პირებისათვის 3 ლოკაცია გამოიტანა. გეგეშიძის ბაღის, რკინიგზის სადგურის და ვარკეთილის მეტროს მიმდებარედ მიწისქვეშა პარკინგები მოაწყობა, შერჩეულ კომპანიას კი მიწა ერთლარად გადაეცემა. დაგეგმილი პროექტი ჯამში 715 საპარკინგო ადგილის მოწყობას ითვალისწინებს. შერჩეული 10 კონკრეტული ლოკაცია ქალაქში, სადაც შესაძლებელია 10 მიწისქვეშა პარკინგის პროექტის განხორციელება. 3 ლოკაცია, ეს არის საუბარი ეხება გეგეშიძის ბაღის, რკინიგზის სადგურისა და ვარკეთილის მეტროს მიმდებარე
ტერიტორიებს ჯამში, სამივე ტერიტორიაზე 715 საპარკინგე ადგილის მოწყობა არის შესაძლებელი. ელიავას ბაზრობის ტერიტორიაზე მისი ერთ-ერთი მფლობელი გიორგი ანდრიაძე ბიზნესის და დასასვენებელი ცენტრის მშენებლობას გეგმავს. მისი თქმით 5000 კვადრატულიდან ამ დროისათვის 40% უკავია მშენებლობას და ტერიტორიის 60% საპარკინგე ადგილს და გამწვანებას დაეთმობა. აშენდება ბიზნეს ცენტრი და დასასვენებელი კომპლექსი. ბოლო 2 სართულზე აუზი და ფიტნესის დარბაზი განთავსდება. ეს პროექტი, როგორც ის ამბობს, გადაგზავნილია თბილისის მერიასთან მაისის შუა რიცხვებში კი პასუხსელოდებიან და ფიქრობენ, რომ დადებითი იქნება პასუხი. წლებია პროექტის განხორციელება გვინდა, ყავდა ინვესტორიც ისრაელის მოქალაქე, რომელიც დაუკარგეთ იმის გამო, რომ დროულად ვერ მოხერხდა პროექტის დაწყება, რადგან თბილისის განვითარების გენერალურ გეგმაზე მუშაობა მიდიოდა და უნდა მომხდარიყო ამ პროექტის მასთან თანხვედრაში მოყვანა, ამბობს გიორგი ანდრიაძე. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის ირაკლი კოუზანაძის განცხადებით კი ფისკალურ მიმართულებასთან ერთად საბანკო სექტორი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაპოვარია. ასეთი არის მისი პასუხი BMG-ის კითხვაზე, საბანკო სექტორი ეკონომიკის მუხრუჭია თუ მამოძრავებელი ძალა. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ ბანკებთან დაკავშირებით მამუკა ბახტაძის მიერ გაკეთებული შეფასებების კომენტირებისას კონკრეტული რიცხვებიც მოიშველია. ქართულ საბანკო სექტორს ეროვნულ ეკონომიკაზე გაცემული აქვს დაახლოებით 21 მილიარდი ლარის სესხი. ეს სესხები არის მიცემული სოფლის მეურნეობაზე, მშენებლობაზე, ეკონომიკის სხვადასხვა სექტორზე, ტურიზმი და ასე შემდეგ. ეს არის ქართული ეკონომიკის მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის ნახევარზე მეტი. და ამ პრაქტიკულად დაფინანსებული არის ყველა სექტორი. ასობით 1000 სამუშაო ადგილია შექმნილი. უშუალოდ საბანკო სექტორში თითქმის 22-დან 23000-მდე ადამიანი მუშაობს. ეს ბევრ ამაზე მეტყველებს და მხოლოდ ციფრებით საუბრობ ამ შემთხვევაში. მე ვფიქრობ, ფისკალურ მიმართულებასთან ერთად საბანკო სექტორი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მონაპოვარი, რაც ჩვენ გვაქვს ბოლო პერიოდში. ფისკალური რაზე მეტყველებს ფინანსთა მინისტრის განცხადება? ფისკალური ნაწილი და საბანკო სექტორი არის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი იმისა, რისი მიღწევაც ჩვენ ბოლო პერიოდში შევძლებთ. ეს არის ჩემი პასუხი. იმერეთში მზის პანელები დამონტაჟდა და ნეტო აღრიცხვაში ჩაერთო. ირაკლი ფურცელაძის სადგურის მზის ელექტროსადგურის ქსელთან არის მიერთებული და ჭარბი ენერგიის არსებობის შემთხვევაში კომპანია მისგან ელექტროენერგიას იღებს, ხოლო დანაკლისის შემთხვევაში, რომელსაც მრიცხველი აღრიცხავს, უკან უბრუნებს გაცემულ ენერგიას. საქართველოს მასშტაბით სულ 30 კერძო და იურიდიული პირია რეგისტრირებული, რომელსაც მზის ელექტროსადგური აქვს. როგორც თავად ირაკლი აღნიშნავს, მხოლოდ მარტში მან გამანაწილებელ კომპანიას 210 კილოვატ-საათი ელექტროენერგია მიყიდა, ხოლო ქსელიდან 100 კილოვატ-საათი შეიძინა. სადგურის ჯამურმა გამომუშავებამ კი 320 კილოვატ-საათი შეადგინა. 2018 წლის პირველ კვარტალში კომპანია თელასმა 824 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა, რაც 5.2%-ით მეტია 2017 წლის პირველი კვარტლის მოხმარების მოცულობასთან შედარებით. ელექტროენერგიის მოხმარების მოცულობის მატება ქალაქის ინფრასტრუქტურის განვითარებამ და ახალ მოხმარებელთა რაოდენობის თითქმის 4.5%-ით ზრდამ გამოიწვია. 2018 წლის იანვარ-მარტში 2017 პირველ კვარტალთან შედარებით 6.2%-ით გაიზარდა მომხმარებელზე დარიცხული ელექტროენერგიის მოცულობა და 809 მილიონი კილოვატ-საათი შეადგინა. მაჩვენებლის ზრდა ელექტროენერგიის მოხმარების მატებამაც განაპირობა. 2018 წლის იანვარ-მარტის მონაცემებით კომპანიის ელექტროგადამცემი ხაზების საერთო სიგრძე 5448 კილომეტრია, რაც 6.2%-ით მეტია 2017 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. ქუთაისის თვითმმართველობა იმ შენობა ნაგებობების და მიწის ნაკვეთების დოკუმენტაციაზე მუშაობს, რომელიც ამ წლის აუქციონზე უნდა გასხვისდეს. მერის ინფორმაციით 2018 წელს 800-მდე ობიექტის გასხვისებაა დაგეგმილი. მათ შორის არის შარტავას ქუჩაზე მდებარე 3 ობიექტი, ნინოშვილის ყოფილი აბანოს შენობა და ასევე ნაგებობა მიწასთან ერთად ირაკლი აბაშიძის ქუჩაზე.
ერთი თვე გავიდა, მას შემდეგ რაც თბილისის მერმა კახა კალაძემ გიგის მზიურის პარკში ადგილი გამოუყო და მას შემდეგ იქ ეწევა ის ბიზნეს საქმიანობას. რა ხდება დღეს, როგორი შედეგები აქვს მზიურის პარკში გიგის ბიზნესს და რა არის 15 წლის ბიჭის სამომავლო გეგმები ნინი ლონგურაშვილი ბიზნეს ისტორიაზე. ნაცრისფერი ქალაქისთვის უჩვეულო სიმწვანეში მოხვედრილმა 4-5 წლის ბავშვებმა შესაძლოა სულაც არ იცოდნენ მზიურის პარკის ისტორია. არც მებები აილიგო და ილარიონი ჰქონდეთ წაკითხული და არც დიდი მწერლის ცხოვრების შესახებ იცოდნენ რაიმე. მაგრამ ერთი დანამდვილებით იციან. აქ დუმბაძესავით ყველა ბავშვების გართობაზე ფიქრობს. აქ მუდმივად მათი ყიჟინი და ჩიტების ჭიკჭიკი ისმის. შემოდგომა ზამთარი, გაზაფხული თუ ზაფხული, მზიური ყოველთვის ხალხმრავალია. აქ ისიც იციან, რომ მზიურის პარკში სადღაც გიგის წვენები იყიდება. ერთი თვის წინ გაჩნდა ადგილი, კომერციული ობიექტი, სადაც მხოლოდ იმისთვის მოდიან, რომ 15 წლის ბიჭის ხელებით დაწურული წვენი იყიდონ და ჯანმრთელ გარემოში ჯანსაღი ხილის წვენით მოიკლან წყურვილი. ეს გიგია, 15 წლის. ეს კი მისი ჭიხური, სადაც კივის, ფორთოხლის, ბროწეულის, მანდარინის, ვაშლის წვენებს წურავს და ამით შემოსავალს ყოველდღიურად ზრდის. მისთვის ზედმეტია გვერდით დამხმარე ადამიანი, თვლის, რომ ეს ბიზნესისთვის ზედმეტი ხარჯია. მხოლოდ გიორგი ჰყავს მეგობარი, რომელთანაც მუდმივ კონფლიქტშია, ვერასოდეს თანხმდებიან ერთზე და სულ ცდილობს მარტო დარჩენას. ეხლა გვაქვს წვენი, ბატიბუტი, ნაყინი და ესეთი რაღაცები. ვაპირებ დამატებას ჩამოსასხმელი ნაყინის ამას ამ ნაყინს შევეშვები და ჩამოსასხმელ ნაყინს დავამატებ. უნდა ვიყიდო ეს აპარატი და დღის 1100 евро მოვაგროვებ ფულს და ვიყიდე ნაყინის აპარატს. გიგიმ პროფესია მაშინ აირჩია, როცა ისიც არ იცოდა რა არის ბიზნესი და რა უნდა იცოდეს ამისთვის. მაგრამ ბიზნესის კეთებისკენ სწრაფვა 5-6 წლის ასაკიდან მისი სურვილი იყო. ყოველთვის სურდა ყოფილიყო ბიზნესმენი და ერთადერთი რაც პატარა ასაკიდანვე აინტერესებდა, ეს იყო ფულის შოვნა. ამიტომაც სახლში მუდმივად აწყობდა ვითომ მაღაზიას. სახლში გაკეთებულ მატყუარა მაღაზიაში ოჯახში მოგროვებულ ნივთებს ოჯახის წევრებზევე ყიდდა. აქედან იწყება გიგის ცხოვრებაში თანხის დაგროვების პერიოდი. მე ძალიან განვიცდედი და ძალიან ნერვიულობდი. დიდხანს უშლედი ძალიან. ეხლა მეუბნება რომ თავის დროზე რო არ დაგეშალა, ეხლა ბევრად უფრო წინ მიქნებოდი წასული, იმიტომ რომ 2 წელი ჩუმად რაღაცებს აკეთებდა და ნუ მქონდა ბრძოლა. თავიდან დაიწყო რაღაცა ბუშტები, სახალხო გვირგვინები, რაღაც სხვადასხვა აქსესუარები. რაც იმ მომენტში იყო საჭირო, ამას ზუსტად გრძნობს. მზიურში მოხვედრამდე გიგიმ ბევრი გზა გაიარა, ლოკაციაც ბევრჯერ შეიცვალა და ბიზნესის კეთებას ვერც ამინდი უშლიდა ხელს. პირველი იყო აგარაკი, გადაინაცვლა რუსთაველის გამზირზე, მერე იყო მეტრო და უკვე ერთი თვე შესრულდა, რაც მზიურის პარკში ეწევა საქმიანობას. შეიძლება იმის თქმაც, რომ გიგიმ ფაქტობრივად საექსკურსიო ექსპონატია, რადგან მის სანახავად მასწავლებლებს მოსწავლეები ხშირად დაყავთ სკოლიდან. ბევრი კარგი რამ ხდება გიგის ცხოვრებაში, მუდმივად იცვლებიან ადამიანები მის ირგვლივ. ყოველთვის ჩნდებიან კარგები, ყოველთვის ყავს მის ობიექტს დარაჯი, სახელად მურადა. ერთი კი ცხადია, ბიზნესი ზრდადია და იმაზე უკეთესი ვიდრე ეს წარსულში იყო. 20, 30, 40, 50, 60 მარტო ბუშტებზე. რა ვიცი. ხა დღეს მინიმუმ ყველაზე ცოტა 90 ლარს აქ შოულობ. ნუ რასაც შოულობ, იმაზე მეც ხარჯავს აქონელი შემოაკ, შემი და ჯიხურისთვის, ასე ვთქვათ, და მოგება ზე უმუშაობ ძალიან დიდზე მაგალითად. და ვაპირებო, გავფართოვდე, ერთი მინდა ვაკის პარკში, მეორე მინდა ფაბრიკაში. გიგი უკვე ფიქრობს სამომავლო ლოკაციებზე, გაფართოებაზე. თulis რომ ეს არ გაუჭირდება, რადგან გიგი უკვე თავად ბრენდია. ამიტომაც ცდილობს მარტო გაუძღვეს საქმეს. ყოველ შემთხვევაში, იქამდე სანამ ამას შეძლებს. როგორც კი გაიგო, რომ მზიურის პარკში მისთვის ჯიხური იხსნება, მაშინვე მიხვდა, რომ იქაურობას წონების გარდა სჭირდება ნაყინი, სჭირდება ბატიბუტი, სჭირდება ბურბუშელა, ზესუმზირა და ბუშტები. დღეს გიგის ბიზნესი თვეში 3000 ლარზე მეტს აღწევს. სულ ფიქრებშია და სულ ცდილობს იმაზე მეტი იშოვას, ვიდრე დღეს აქვს. ახლა კი სხვა საქმე აქვს. გიგი რეგიონს უნდა და ამისთვის ემზადება. მას ქუთაისლები ქუთაისობაზე ელოდებიან.
ეს იყო გიგი ანთაძის არაჩვეულებრივი ისტორია. მე დარწმუნებული ვარ, რომ დედაქალაქში ყველა ის ლოკაცია, რომელიც მას უკვე მონიშნული აქვს, იქნება ეს ვაკის პარკით ფაბრიკა, ზუსტად ისეთივე წარმატებული იქნება, წარმატებები გიგის და მის ბიზნესს და ისეთი პორტფელი შექმნა, როგორიც აი ამ მართლაც საქმიან და რაც თავარია სამაგალითო ადამიანს ეკადრება. არც გიგი დაგვრჩება უყურადღებოთ და მისი წვენების ბიზნესის ზრდას თვალს აუცილებლად მივადევნებთ. იქამდე კი უკვე კარგა გვარიანად გაზრდილ ქართულ ბიზნესს, მაგრამ მანამდე კი მის მე მგონი ერთ-ერთ მთავარ შემოქმედს, მანანა მანჯგალაძე დღეს კიდევ ერთ ადამიანზე გაგვაცნობს მორიგ ისტორიას. საუბარია ჩირინას ბიზნეს ისტორიაზე, არც მას დაელევა და იდეაში ვერც მე ამოვწურო ძალიან ბევრს სასაუბროს მასთან დაკავშირებით, მაგრამ დარწმუნებული ვარ, არაფერს არ გამოვტოვებთ, საიმისოთ, რომ ცოტა კიდევ უფრო უკეთ გავიცნოთ რევაზ ვაშაკიძე და ცოტა კიდევ მეტი ვიცოდეთ მის ბიზნესებზე საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ, რომელიც ისეთი გეგმაზომიერად და ძალიან ისეთი რუდუნებით არის მზარდი. მანა მანჯგალაძე, ქალბატონებო და ბატონებო, საქმიანების ავტორი არის ჩვენთან ერთად. მანა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ძალიან ზუსტად აღნიშნე, თანმიმდევრულად მიდის, მშვიდად, გეგმაზომიერად, სწორად, ძალიან ნაბიჯ-ნაბიჯ ვითარდება და ყველა საინტერესო რა იყო, როდესაც ეს ადამიანი გავიცანი, ის თაობაა, რომელიც ძირითადად ლაპარაკობს 27 წმაინთან დაუფრინავდით, 2 დიპლომი მქონდა, ლაბორატორიის უფროსი ვიყავი, ცეხი მქონდა, ეს მქონდა. ეს ადამიანი ამაზე საერთოდ არ ლაპარაკობს. წინა ცხოვრება იყო წინა ცხოვრება. დღევანდელობა არის დღევანდელობა და მომავალი არის მომავალი. 60 წლის შემდეგაც შეიძლება იფიქრო და ძალიან კარგადაც იფიქრო და დაგეგმო მომავალი. ამ მხრივ ეს ადამიანი მართლა ძალიან საინტერესოა. ადამიანი, რომელიც ძალიან წარმატებული იყო მეცნიერებაში და ეს არ იყო მარტო ლოკალური საქართველო ან საბჭოთა კავშირი მაშინდელი, ეს იყო უკვე პერესტროიკის, ეგრეთ წოდებული პერესტროიკის პერიოდი, როდესაც მან უცხოეთში შეძლო გასვლა და იქაც საკმაოდ წარმატებული იყო. ძალიან თანმიმდევრად ვითარდებოდა ეს ყველაფერი. სხვაშორის ძალიან გავს მისი ცხოვრება და მისი ძალიან ახლო მეგობრიც კახა ბენდუკიძის ცხოვრება ერთმანეთს გზა. ისინი კურსელები იყვნენ, ერთად წავიდნენ რუსეთში. ფიქრობდნენ იმაზე, რომ სამეცნიერო გზა უნდა გაეგრძელებინათ. ერთად დაიწყეს მუშაობა. თუმცა დაემთხვა რუსეთში საკმაოდ სერიოზული ცვლილებები. კი, აი ეს ცვლილებები და ჩვენ ნახეთ ამ ცვლილებებმა და აი ამ ადამიანების ცხოვრება შეცვალა ამ ცვლილებებმა, მაშინ ხომ დაანგრია ძალიან ბევრი რა, მით უმეტეს როცა ესეთი აწყობილია ყველაფერი. დაახლოებით 40 წლის ასაკში მან სრულიად ახალი, სრულიად როგორ გითხრა, უცხო გარემოში შედგა ფეხი. და ბენდუკიძის მსგავსად თავი ამოყო ბიზნესში. და თავი ამოყო ძალიან წარმატებული. დგავდა რუსეთის ფედერაცია. კი, და რაღაც ეს ჯუნგლების პერიოდში, ყველაზე შაუბნელ პერიოდში დაიწყო ნაბიჯ-ნაბიჯ სიარული. თუმცა აქაც თავისი ნიშა მონახა, იქ სადაც მას ცოდნა ჰქონდა, გამოცდილება არა, მაგრამ ცოდნა ჰქონდა, ეს არის ქიმიური საწარმოები ძირითადად, იმიტომ რომ იცოდა ეს რისთვის იყო გამოსაყენებელი. բայց მეცნიერულმა ბექგრაუნდმა გადაძალა, ხო? სადღაც კი. მაგრამ საქართველოში დაბრუნება, როდესაც გადაწყვიტა, ესეც იმ პერიოდს დაემთხვა, როდესაც ბატონი კახა დაბრუნდა საქართველოში, როცა გადაწყვიტა, აქ სრულიად ახალი ბიზნესი აირჩია. შეძლო თუ არა რუსეთში ზუსტად ისეთივე თანმიმდევრობით და აი რუდუნებით მართლა აი იმ ტემპით როგორც თვითონ რეზო არის შეენარჩუნებინა და განავითარებინა ბიზნესები მართლა უმძიმეს გარემოში, სადაც სრულიად განგსტერული ვითარება იყო, რაღაც დონეზე ალბათ ეხლაც რჩება, მაგრამ ფაქტია, რომ მისი საწარმოები აგრძელებენ რუსეთში. ძალიან წარმატებულად ის ამბობს კიდევაც, რომ ეს არის წლიური გაყიდვები 400 მილიონი. ეს არ არის ცოტა, ხო? და თან ამბობს იმასაც, რომ სიუჟეტშიც არის ეს, რომ იყო პერიოდები, ძალიან მშვიდად ყვება სხვათაშორის ამაზე. ესეთია. ხო, ძალიან მშვიდად ყვება. იყო პერიოდები, როდესაც მისი უკვე მზარდი ბიზნესით დაინტერესდნენ. დღეს ის ადამიანები უკვე იმ სანქციონებულ სანქციებში არიან და იმ სიებში მოხვედრილი, რომლებიც უკვე საქვეყნო და საჯაროდ ცნობილია. გაგანდო თუ არა რევაზ ვაშაკიძემ რა იყო კახა ბენდუკიძის ფაქტორის გარდა სხვა, რის გამოც მან ესეთი აქტიური ბიზნეს საქმიანობა თავის სამშობლოში გადაწყვიტა საქართველოში. ერთი ის, რომ ბატონი კახა დაბრუნდა და აქ სერიოზული რეფორმები დაიწყო, მეორე ის, რომ ოჯახი ფიქრობდა იმაზე, რომ აქ შვილები გარუსტებიან. ეს იყო მთავარი მესიჯი, ასე ვთქვათ, ოჯახს უნდა დაბრუნება, მეუღლეს უნდა დაბრუნება, შვილებს უნდა დაბრუნება და ისინი დაბრუნდნენ. ძალიან მოკლედ, მინდა რომ ერთგვარი თიზერივით გააკეთო იმ სტორისა, რომელიც სულ რამდენიმე წამში დაიწყება ჩვენი მაყურებლისთვის. რა დაგვთა რეზო ვაშაკიძის სამფლობელოში, როგორ სამყაროში მოხდი, პირადად შენ, ანუ ეს არ არის ბანალური კითხვა, რას ფლობს ჩირინა.
რა გარემოა და რა სული ტრიალებს იქ? მე ძალიან მარტივად თქვი, რომ მე ვიყავი, მე ჩემი ფობია მაქვს ფრინველებთან დაკავშირებით საერთოდ, არც ჭამ ვერც ვეხებით, არც შემიძლია მათთან უდნავადაც კი მიყარება, მაგრამ პრაქტიკულად ვიყავი ევროპელ კაცებთან ერთად, იმიტომ რომ თბილისიდან რამდენიმე კილომეტრში არის ევროპაც, ევროკავშირიც და მე მგონი ნატოც კი. სრულიად სხვა გარემო და სხვათა შორის ძალიან საინტერესოა, ძალიან ხშირად ჩადიან უცხოელები ექსკურსიაზე და იღებენ დოკუმენტურ ფილმებსაც, აი ბოლოს ვიეტნამელები იყვნენ უკვე ჩასულები, როგორ შეიძლება აწყოს შექმნა, იმიტომ რომ ჩვენთან ბიზნესს აწყობენ, მაგრამ არ ფიქრობენ ბევრ რამეზე, არ ფიქრობენ გარემოზე, არ ფიქრობენ ნარჩენებზე, ბევრ რამეზე არ ფიქრობენ. ამ კაცს ყველაფერიზე ნაფიქრი აქვს და ყველაფერი გათვალისწინებული აქვს. ეს ამას დავამატებ, ის ნარჩენები, რაც მის ბიზნესში რჩება, ცალკე შემოსავალია. ამ ადამიანმა ეს დაინახა შემოსავლად აქცია და სერიოზულ შემოსავლადაც. ალბათ ამაზე სხვები რომ დაფიქრდნენ, გარემოც უფრო ნაკლებად დაბინძურებულიც იქნება და უფრო მეტი შემოსავალიც ექნებათ ამ ადამიანებს. ევროპა, ევროკავშირი და ნატო, როგორც საქმიანობის ავტორმა მანანა მაჯგალაძემ დაანონსა, ანუ ჩირინას, რევაზ ვაშაკიძის არაჩვეულებრივი ისტორია. მოდი დავიწყოთ და ერთად დავთქვით. ეს რამდენიმე ათეული ჰექტარი მიწა თბილისიდან რამდენიმე კილომეტრში რომ არ მეგულებოდეს და არ ვიცოდე რომ ეს სოფლები სართიჭალა გამარჯვება და მარტყოფია, ვიფიქრებდით რომ სადმე შუაგულ ევროპაში ვართ. თამამად შეიძლება ითქვას რომ აქაური ათასობით ფრინველი უკვე ევროპაში, ევროკავშირსა და ნატოშიც კია. ეს ხუმრობი და ეს ფერმა, კომბინირებული საკვების საწარმო, გადამამუშავებელი ქარხანა, ლაბორატორია, საწყობები, მაცივრები, ინკუბატორები, წყლის აქვაბეები, ბოილერები, დაგებული გზები, სანიტარული ნორმები, ელექტრომანქანები და ასე შემდეგ, თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტების სრული საზომია. ყველაფერი 2009 წელს დაიწყო, როცა რუსეთიდან საქართველოში ჩამოსვლა გადაწყვიტა. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი კახა ბენდუკიძის საქართველოში დაბრუნება გახდა. მეორე კი მეუღლის პრინციპული პოზიცია, შვილები არ გარუსებულიყვნენ და დაბრუნდა. ჩვენ დაახლოებით გადაწყვეტილებაა, რომ დასრულგარეთ რუსეთში დაახლოებით ერთდროულად მივიღეთ, მომent სხვადასხვა ინსტიტუტში. შემდეგ როდესაც კახა წავიდა ბიზნესში, ის უფრო ადრე წავიდა მე მოგვიანებით. ჩვენ მაშინაც გქონდა ურთიერთობა, მე ერთად ცხოვრობდით. ჩვენი კარიერები გვერდით იყო, და სულ გავლენა იყო. თავის დროზე რუსეთში წასვლაც კურსელებმა და მეგობრებმა რეზო ვაშაკიძემ და კახა ბენდუკიძემ ერთად გადაწყვიტეს. მაშინ მეცნიერებაზე, სამეცნიერო ცხოვრებაზე, კვლევებსა და აღმოჩენებზე ფიქრობდნენ. გენური ინჟინერია, მოლეკულური ბიოლოგია, მის აბრაზე რეგალიები თანმიმდევრობით იცვლებოდა დოქტორი, პროფესორი. პერესტროიკამ კარი უცხოეთშიც გახსნა, მაგრამ ყველაფერი საბჭოთა კავშირის დანგრევასთან ერთად ჩამოიშალა. 34 წლის სულ სხვა გამოწვევების წინაშე დადგა. მეცნიერება აღარავის ჭირდებოდა, ამიტომაც განცხადება დაწერა და სამსახურიდან წამოვიდა. მე იმ გაგებით, რაც საბჭოთა კავშირში ძალიან წარმატებული მეცნიერი ვიყავი. გამომდინარე იქიდან დაახლოებით 34 წლის ასაკში ექსპერიმენტულ დარგში, როგორც არის მოლეკულური ბიოლოგია და გენური ინჟინერია, დავიცავი სადოქტორო დისერტაცია და მე მქონდა ძალიან აქტიური ურთიერთობა უცხოელ მეცნიერებთან. ყველაფერი ნულიდან დაიწყო, ნული კაპიტალი, ნული გამოცდილება, ამიტომაც პირველი ბიზნესის წამოწყება უშედეგო აღმოჩნდა. ბოლოს ისევ იმ სფეროს მიადგა, რაშიც ყველაზე კარგად ერკვეოდა, ქიმიური წარმოება. რუსეთში დიცვლებებს დიდი დაბნეულობა ახლდა. მაშინ ბევრმა არ იცოდა, როგორ და სად უნდა გაეტანათ ნაწარმი. ვინ შეიძლება ყოფილიყო დაინტერესებული მყიდველი, მან იცოდა და ეს დაიწყო. ახალი საქმიანობა ქიმიურ წარმოებაში. დღეს მოსკოვის, ვოლგოგრადისა და ტამბოვის საწარმოთა წლიური გაყიდვები $400 მილიონ აღემატება. მე გამოვიყენე ის ჩემი უპირატესობა კერძოდ ქიმია და ქიმიის სოდნა და ამით კვეთი ნაბიჯები გავაკეთე საერთოდ ბიზნესში. იქ დაახლოებით შეადგენს $400 მილიონ წლიურს გაყიდვა. პრობლემები რუსეთში ბიზნესის აწყობის შემდეგ გაჩნდა, როცა წარმოების პოტენციალი და სარგებელი დაინახეს. რუსული კრიმინალური გაგების ბიზნესი ჩაერთო, აქედან ერთ-ერთი იმ ცნობილ სიაში მოხვდა, რომელსაც ცნობილი სანქციები შეეხო. ეს დაახლოებით იყო 2006 წელს, მათ შორის ეს ვექსელბერგი, ალბათ რომელიც ახლა სიაში მოხვდა, მასობრივად ჩაღდება და რეიდერის განხორციელება იყო. ჩვენ მოვიგერიეთ.
საქართველოში უკვე დაწვრილებით გაწერილი გეგმით დაბრუნდა. დეტალებში ჰქონდა შესწავლილი, როგორ და რამდენს მოიხმარს ქართული ბაზარი, რამდენს საჭიროებს და რამდენს ითხოვს ექსპორტი. მთავარი პრინციპი დააწყო წარმოება, ჯანსაღი პროდუქტი, ადგილობრივი წარმოების რესურსი, ეკოლოგიური გარემო, უნარჩენო წარმოება, სანიტარული ნორმების დაცვა და სრული გამჭვირვალობა. ბიუბიუ 2013 წელს გაიხსნა და 100 მილიონზე მეტი ინვესტიცია ჩაიდო. უახლესი ევროპული დანადგარები, ტექნოლოგიები, მანქანები, მართვეს პულტები, უახლესი სტანდარტები, შენობა, ნაგებობები, ვენტილაცია, დეზინფექციის საშუალებები, სანიტარული ნორმები, ყველაფერი გათვლილია და ბაზარზე მორგებული. დღეს ბიუბიუ წელიწადში 15000 ტონა ქათმის ხორცს აწარმოებს. ეს რიცხვი 2020 წელს 20000 მიაღწევს. საწარმო სრული ციკლით მუშაობს. ბიუბიუს ამუშავებამ ახალი ბიზნესი წაახალისა. ეზობლად სიმიდისა და ხორბლის ყანები გაჩნდა. ჩვენ ერთ ადგილზე ვერ შექმნით იდეალურ ორგანიზაციას. თუ გვერდით მეზობელი იქნება ძიმე პირობებში და არ იქნება წარმატებული. ამიტომ ჩვენ შევეცადეთ, რომ შეგვექმნა ისეთი გარემო, რომ ყველა მწარმოებელი ხორბის, სიმინდის, რომ ჩვენ ვიყოს მათი მომხმარებელი. ბიუბიუ თავის მთავარ პრინციპს ავითარებს, ყველაფერი ქართული და ადგილობრივი წარმოების. საწარმოში დასაქმებულებიც ადგილობრივები არიან, მათი სპეციალური შეკვეთით ტექნოლოგიებიც ქართული მენიუთი ჩამოდის. ის ჩვენი შეკვეთა იყო, რომ მენიუ, რომელსაც ჩვენ ხმარობთ სხვა საწარმო სხვა ეტაპზე, რომ ყველგან იყოს ქართულ ენაზე. იმიტომ ჩვენ შედარებით დაბალკვალიფიციური ხალხისთვის ინგლისური ენის ზონა ჩვენთვის აუცილებელი არ არის. საწარმოში ელექტრომანქანებით გადაადგილდებიან. ეკოლოგია და უნარჩენო წარმოება ეს არჩევანი კომპანიამ თავიდანვე გააკეთა და სერიოზული ინვესტიციების განახორციელა. მოხმარებული წყალი მთლიანად სუფთავდება, იფილტრება და ისე გაედინება. ნარჩენებისგან კი ახალ პროდუქტებს ქმნიან: ცილები, პროტეინები და ცხიმები. ეს გადამამუშავებელი ქარხანა თავის დროზე 2 მილიონი ევრო დაჯდა. ხარჯი 2 წელიწადში სრულად დაფარა და დღეს უკვე მომგებიან ბიზნესად იქცა. აქ არც ქათმის წუნი გაწუხებთ, არც ნარჩენის და არც გადამუშავებული პროდუქტის. მიიღება ქათმის ნარჩენებისგან. ჩვენ ვღებულობთ 3 პროდუქტს, ეს არის Pirvelis, ბუმბულის და სისხლის ფქვილი, ხორცის ფქვილი და მე მიიღება ქათმის კონი. ეს ერთ-ერთი პროდუქტი არის ეს. რომელიც საკმაოდ ძვირად ღირებულია, დაახლოებით კილოს ფასი არის 2 ლარი. საქართველოს არის იმპორტიორი ამ პროდუქტის ერთის მხრივ. და ჩვენ ფაქტობრივად ჩავანაცვლეთ ეს იმპორტი. საქართველოში არის ბევრი ორგანული ნარჩენები, რომელსაც სოციალურ სააგენტო ებრძვის, მაგრამ მაინც წარმოიქმნება ჩვენ ვიცით და რომელიც ფაქტობრივად ხდება გრუნტის დანაგვიანი. ხო. ამიტომ ევროპის, ვთქვათ, ისრაელის და ბევრ ცივულ ქვეყნებში ეს სისხლის სამართლის დანაშაულად იხდება. ფერმიდან სუფრამდე პროდუქტი უსაფრთხოდ უნდა მივიდეს. აქ ასეთულიან, ამიტომაც საწარმოს თავისი ლაბორატორია ემსახურება. ეს არის მიკრობიოლოგიური ლაბორატორია, სადაც ვატარებთ ჩვენ მიკრობიოლოგიურ კვლევებს. ყველა პროდუქცია, რომელიც გადის ბაზარზე, მოწმდება ISO სტანდარტების მიხედვით და აგრეთვე თვითონ კომპანიაში და თვითონ ფერმაში თანამშრომლებიდან დაწყებული ბოლო ეტაპამდე, აი ეს ლაბორატორია და ჩვენი გუნდი უწევს მთლიან მომსახურებას. სამეცნიერო რეგალიები დახუძრული აბრა ახლა სახელობითმა თეთრმა ხალათმა შეცვალა. თავისებურად უძღვება ბიზნესს. ოფისების მიუხედავად ვერსად ნახავთ მის პირად კაბინეტს. არც ქართული გაგების ბიზნესმენივით არ გამოიყურება. შვიდად უყურებს მოვლენებს. აღმოჩნდა, რომ წლებთან ერთად ახალი გამოწვევები, ახალი ინტერესები ჩდება. ბიზნესი სიახლეებს ითხოვს. მალე კომპანია სოსისებისა და ძეხოულის წარმოებას იწყებს და ბაზარზე ბიუბიუს ინდაურიც გაჩნდება. ბატონი რეზოკი კიდევ უფრო შორს მიდის. ხელოვნური ბალახის ბიზნესში ინაცვლებს ებრაელ პარტნიორებთან ერთად. ეს მისი უახლესი გეგმებია. ეს ასაწყობე მეურნეობა. ახლა ვაშლის ბოლო პარტია იტვირთება საექსპორტოდ. ვაშლის ბაღები 4 წლის წინ გააშენა მარტყოფში. როგორც კი ფეხს შედგა, მიფიქრებ, რომ სხვაგან ხარ, სადღაც ევროპაში, მოვლილი დამუშავებული სიმეტრიებითა და სტანდარტებით. უცნაური აქაურობა მაშინ ხდება, როცა წვიმისა და სეტყვის სეზონი იწყება. მთელი ბაღი შალითაში ეხვევა. ბადეებს შლიან და რამდენიმე ჰექტარ ბაღს დამცავს საფარსაფარებენ. ერთი სიტყვით თუ გინდათ ევროპაში მიხვდეთ, შეგიძლიათ დასათვალიერებლად ექსკურსიაზე, როგორც ამ ბოლოს. ვიეტნამელების დელეგაცია იყო თბილისიდან 20-30 კილომეტრში ბიუბიუს საწარმოს ეწვიოთ.
კომერციულ ბანკებს 2018 წლის 7 მაისიდან კრედიტების გაცემა შეეზღუდებათ. ეროვნული ბანკის მოთხოვნის შესაბამისად მათ ცესხები მხოლოდ მომხმარებელთა გადამხდელ უნარიანობის სრულფასოვანი ანალიზის შემდეგ უნდა გასცენ. ასეთი ცესხების საერთო თანხა კომერციული ბანკის საზედამხედველო კაპიტალის 25%-ს არ უნდა აღემატებოდეს. ცვლილებების შესაბამისად შევიდა კომერციულ ბანკებში კრედიტების კონცენტრაციისა და მსხვილი რისკების შესახებ დებულებაში. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ნიკოლოზ ფერიაშვილთან, ოკეის მმართველი პარტნიორი ვსტუმრობთ დღეს საქმიანი დილაში. რას ცვლის ბატონ ნიკოლოზ ეს გადაწყვეტილება დღეს ბაზარზე თქვენთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში და რეალურად საფინანსო სექტორის მომხმარებლებისათვის, რომლებიც ცესხით სარგებლობენ? ხო, რას ცვლის გეტყვით, ანუ ჯერჯერობით ეს კანონი რეკომენდაციის სახითაა ბანკებზე მიცემული, თუმცა სამოოდ აპირებენ, რომ ეს კანონი გავრცელდეს ყველა საკრედიტო კომპანიაზე, მათ შორის მიკროსაფინანსოებზე და რას ცვლის, ანუ დაახლოებით ჩვენს ქვეყანაში 1,5 მილიონი აქტია ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობა, ანუ შემოსავლელი ვისაც აქვს. აქედან 700,000 დაახლოებით 51%-ს არ გააჩნია დადასტურება შემოსავლების, ანუ ვერ ადასტურებენ ისინი. თვითდასაქმებულები არიან? თვითდასაქმებულები არიან, კი ბატონო. ესეთები არიან ტაქსიწვეულები, მასწავლებლები, კერძო მასწავლებლები, რეპეტიტორები, მუშები, სერვისში მომუშავე, პროფილაქტიკაში მომუშავე ხელოსნები. ფართო სეგმენტია 700,000 ადამიანზე გვაქვს საუბარი. ანუ ამ 700,000 ადამიანს შეეზღუდებათ კრედიტზე და სესხზე წვდომა. კი ბატონო. ეს გამოიწვევს ანუ რეალურად ძალიან ბევრ სფეროს ურტყავს, გარდა იმისა, რომ აი ამ ხალხს ურტყავს და სამომავლოდ შეიძლება დღეს ვიღაცას გონია რომ ეს სესხების გამო კარგი რაღაც ხდება და პროცენტები აწევს მოსახლეობას, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან ცუდი იქნება მათთვისაც, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ სესხზე წვდომა და კაპიტალზე წვდომა ერთადერთი გზა არის სიღარიბის დაძლევის. ანუ აი ამ მოსახლეობას უფრო გაჭირვებულს და საშუალო სეგმენტს უფრო მეტად დააწვება კრედიტების წვდომის აკრძალვა. გარდა ამისა, სექტორებს დაატყავს ისეთ, როგორიც არის მაგალითად სასწავლო ვაჭრობა, ტექნიკის მაღაზიები, ონლაინ მაღაზიები, რომელთა გაყიდვების დაახლოებით 70-75% არის განვადებით. აქედან შემოსავლების ვისაც არ უდასტურდება, კიდევ ვიძახი ან ნახევარი არის, რა გაუნახევრდება, ყოველს გაყიდვები გაუნახევრდება. ხო, საერთო სურათში იმ პერსპექტივიდან გამომდინარე, რაც შეიძლება ჯერ დრაფტის დონეზეა, მაგრამ ყველამ ვიცით, რომ რეალურია. კი. ეს დრაფტის დონეზეა, განხილვის პროცესია, თუმცა ძალიან რეალური რეკომენდაცია უკვე ბანკებს აქვს მიცემული, რომ ამით იხელმძღვანელონ. საჯარო განცხადებებით ბევრის დასტურებელი იყო, რომელიც გაკეთდა. თუმცა ეს თუ მიკროსაფინანსოებზეც გადავა და სხვა სექტორებზეც გავრცელდება, რას ნიშნავს ეს, რომ მაგალითად თუნდაც სილკნეტის კრედიტს რო ვიღებთ ხოლმე უფასო კრედიტს ერთი თვით გადავადება, რომ ისიც კი არ შეიძლება რომ გააკეთო შემოსავლების დადასტურების გარეშე, ანუ კრედიტია და იმიტომ ჩვეულებრივი კრედიტი. აქედან გამომდინარე, ამ ძალიან ბევრ მავნებლობას გამოიწვევს ჩემი აზრით ეს. რა სიტყვი, იცი როგორი მიმართულებით, ერთ-ერთი არგუმენტად მოვისმინე, მე არ ვიზიარებ ამ არგუმენტს, რომ ეს მილიონამდე 700,000, რომელიც მე ვერ ვნახე, რომ დათვლილი ყოფილიყო. ანუ ჩემი პირადი პოზიცია არის, ეს ჭარბვალიანობასთან დაკავშირებული პრობლემაც რაღაცა ჯამში ეფემერულია, იმიტომ რომ ჭარბვალიანობაზე გეტყვით, ხო, ეს ისმის, რომ მთავარი არგუმენტი ამის არის ჭარბვალიანობა, თუმცა ხო ჭარბვალიანობა სადაც შეეხება, ითვლება ესე, რომ ანუ საერთო სამხარებლო სესხები რამდენიც არის მიმართებაში ქვეყნის შიდა მზარდ პროდუქტთან, GDP-სთან. ჩვენთან ეს ციფრი არის დაახლოებით 30%. როცა ეს არის ევროპაში დაახლოებით 60%, ამერიკაში, США-ში არის 85%. ანუ ამ ეს ჭარბვალიანობა 2013 წლიდან კურსი რო შეიცვალა, იქიდან გამომდინარე შეიცვალა, გაიზარდა ეს პროცენტი, თორე 2013 წლისთვის დაახლოებით 15% იყო, 30%-ია და მეტ გავლენას ახდენს კურსის ცვლილება ამაზე. ასე რომ რეალურ ჭარბვალიანობასთან საქმე არ გვაქვს. ეფექტი იქნება გარკვეული თქვათ ფრაზების ინტერპრეტირება, როგორც მაგალითად სტარტაპების ინტერპრეტირება ხდება ხოლმე საქართველოს სხვანაირი გაგება გვაქვს, სოფლიოს სხვანაირი ჭარბვალიანობაზე, მათ შორის განმარტებები მოვისმინეთ, რომ ეს ნიშნავს ისეთი სესხის გაცემას, რომლის გადახდაც, ანუ მისი შემოსავლის 25%-ზე მეტს მოითხოვს. აი ასეთი კონტექსტითაც იყო გაკეთებული და შეზღუდვების დაწესების კიდე უარესი მოვისმინე.
ეს ნიშნავს, რომ სესხი ჩაუდეს, მოდი ესე ცოტა აიძულეს, რომ ისეთ ბიზნესს აძლევენ, რომ მე შეიძლება გაკეთოს. იცით როგორი ალტერნატივა, ანუ აქ უნდა გადაწყვიტოს, ალბათ მოსახლეობამაც უნდა მიიღოს ამ ყოველფერში მონაწილეობა, იმიტომ რომ გადაწყვიტოს, ანუ უნდათ ალტერნატივა კონდეთ ბაზარზე, ანუ სესხზე წვდომა უნდათ თუ არ უნდათ. ანუ ერთი არის რომ მოსახლეობის განათლება, ფინანსური განათლება და ამ სესხს ბევრი ძალიან ბევრი ბიზნესის გასაკეთებლად იყენებს, სამხმარებლო სესხებს და მათ ეს ეხმარება რაღაც უკეთესი ეკონომიკური მდგომარეობის მისაღწევად. კი, ხო, მაგრამ ერთი რაღაცა არის კიდევ ღიმილის მომგვრელი, ბოლოს შეიძლება ვიტიროთ, სავარაუდოდ იმ პერსპექტივიდან გამომდინარე, რაც გრძელვადიან სურათში გვეხატება, ერთის მხრივ მიდის ნახე ბანკების დემონიზაცია, ამას თქვენს დაუკვირდებოდით და მეორეს მხრივ ყველა და ნებისმიერ შესაძლო ალტერნატიულ ფინანსურ ინსტიტუტებს, რომელიც არსებობს ქვეყანაში, მათ ძირს უხდიან და ამით ისევ ბანკები ძლიერდებიან, ჩაკეტილი წრე არის. კი, სწორი დაკვირვება არის, ან როგორი მომენტია. ეხლა მოკლევადიან პერსპექტივაში, ანუ ბანკებს ეს ძალიან უტყავს, ან ძალიან არა, მაგრამ ბანკები გადაიტანენ დიდი ორგანიზმია ქვეყნის და ეს მარტივად გადაიტანს ამ სიტუაციას, თუმცა უტყავს და განვითარებაში აფერხებს. მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ამ ხალხს, რომელსაც არ დარჩება ალტერნატივა, რომ სესხი აიღოს, რა უნდა გააკეთოს, ხო? ამ სესხს იმ გაიდლაინებით არავინ არ მისცემს, ხო, იმ გაიდლაინებით დეტალებს არ გავახმაურებ შეგნებულად, იმიტომ რომ განხილვის პროცესში არის სხვა იმისთვის და ამ გაიდლაინებით არავინ არ მისცემს, ან ძალიან აძვირებს სესხს და ეს საშუალო თანხაზე 1000 ლარზე არავის არ უყრის, რომ ექსპერტები აგზავნოს ადგილზე რამდენი რეპეტიტორს რამდენი მოსწავლე ყავს, რა გამორიცხული არის და შესაბამისად არავინ არ მისცემს კრედიტებს და გრძელვადიან პერსპექტივაში ამ ხალხმა 700.000 ადამიანმა ნელ-ნელა უნდა დაიწყოს შემოსავლების გადათეთრება. ანუ გადასახადების გადახდა და მე მივიდეს ბანკთან. დაახლოებით 25%-ის გადვირების ეფექტი ექნება, თუმცა დღესაც იხდიან, თქვა იღებენ ხო, თქვა 1000 ლარი თუ აქვს შემოსავალი, 250 ლარი ბიუჯეტში უნდა იხადოს. თუ ამ ხალხზე მე გავრცელდება რამე ისეთი სხვა გამონაკლისი კანონი დაუშვათ, ამათ 20% გავახდევინოთ. როგორც ბინების გაქირავებაზე 5%-ამდე შეიძლება რამდენიმე ესეც სხვა დისკრიმინაციულ რაღაცებს გამოიწვევს, რაც არასწორი იქნება. ფისკალურადაც არ ვარ ეგ ამბავი სურათში. ხო, და გრძელვადიან პერსპექტივაში რა თქმა უნდა ეს ხალხი გადააცეტრებს შემოსავლებს, მეტი გზა არ ექნებათ, იმიტომ რომ მოთხოვნა არის და ამავდროულად პარალელურად გაჩნდება შავი ბაზრები, აუცილებლად გაჩნდება შავი ბაზრები, ან მივახშებს რომ ეძახიან და ის კიდევ უფრო ძვირი სესხი იქნება, უფრო მოუხერხებელი იქნება, ჩრდილოვანი ეკონომიკის საშიშროება და ძალიან ბევრი ნეგატიური მე არ ვითხოვ დეტალებს სამუშაო დოკუმენტისა, როგორც თქვენ ბრძანეთ, რაზეც მიდის მუშაობა. ეს სამუშაო ვერსია და კი ბატონო, იყოს კონფიდენციალური, მაგრამ იმ არგუმენტებზე, რაზეც სამ ხმაში ეს ტრიო საუბრობთ, თუნდაც ამ ეთერში, სამუშაო კონსულტაციები, რა პასუხი და რა არგუმენტები აქვს, იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენი არგუმენტები არის, როგორ თქვა, კვეთრად ლიმიტი 6-7 არგუმენტია წერტილი, ახლა 10 ვერ მოვიფიქრებ და ანუ სიმართლე რო გითხრათ, აი დავდივარ ესზე და გიცხულობ, რომ აი რა სიკეთე მოაქვს აი ამ ქვეყნისთვის კი ეკონომიკისთვის მოხმარებლისთვის ხალხისთვის ანუ პასუხი რა ჯერ ვეღარ აიღებენ აი ეს არის პასუხი ალბათ არ თქმული ხო ანუ მე ესეთი პერსპექტივა იმიტომ რომ კონკრეტულად ამ სტატისტიკა ციფრი არაფერი არ საუბრობს იმაზე რომ ეს კარგი იქნება ან ეკონომიკისთვის ან ხალხისთვის ან ბიზნეს სექტორებისთვის პირიქით სტაგნაციას გამოიწვევს ბევრ ბიზნეს სექტორში ხალხს უფრო მეტად დაარტყავს და დააჭრება და გააღარიბებს შემთხვევით ხო არ მოგისმენიათ ესეთი არგუმენტი რომ ეს არის მომხმარებელთა უფლებებზე ზრუნვა კი მე მომისმენია რომ მომხმარებელი თუ ვერ ხვდება ამიტომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ რომ ისინი თუ აზრუნავენ საკუთარ თავზე და განათლებაზე ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იცით რა ეგ უკვე უტოპიური მას წაგვიყვანს მაშინ ანუ მომხმარებელი თუ ვერ ხვდება ბევრი რაღაც შეიძლება ადამიანისთვის ცუდი იყოს და ადამიანის ქცევაში უნდა ჩავერიოთ მაშინ იქამდე დავდივართ და ნუ ძალიან ცუდა არგუმენტი არის დროში რას უყურებს ერთის მხრივ რეკომენდაციები რომლითაც ბანკები უკვე მოდი და ნუ იხემძღვანელებენ ეს ინსტრუქციაა
მათი რეგულატორის მხრიდან. მეორე მხრივ დრაფტი, რომელიც შეიძლება გავრცელდეს ყველა ალტერნატიულ ფინანსურ ინსტიტუტებზე. აი, აქვე ვიტყვი ძალიან მნიშვნელოვანი რამეს, რა ბანკებისთვის ჯერ ესეთი ანუ თქვი რომ ჭარბვალიანობა, ამ ფონზე არ ჩანს, მაგრამ ბანკებისთვის კიდე ახსნადი რაღაცა არის დაუშვათ რა, ვიღაცამ შეიძლება არგუმენტი მოითხრას, რომ იმიტომ რომ იქ დეპოზიტარების ფული არის, იქ სხვა ადამიანების ფული არის და ჭარბვალიანობის შემთხვევაში მომხმარებელი თუ დაკარგავს გადამხდელუნარიანობას, ბანკს კრედიტს უკან ვეღარ დაუბრუნებს, ხო? ანუ შესაბამისად ამ ქვეყნის სიმდიდრე დადგება დეპოზიტების სახით საფრთხის წინაშე, ხო? მაგრამ სხვა ალტერნატიულ ფინანსურ ინსტიტუტებზე, რომელსაც დეპოზიტების მიღება ეკრძალებათ და საკუთარი ფულით მუშაობენ, საკუთარი კაპიტალით მუშაობენ, იმაზე საერთოდ ნონსენსია რამე გავრცელო, ხო? იმიტომ რომ მე ჩემ ფულს კარგავ, თუ კარგავ და რა პრობლემა არის? ანუ ქვეყანაში არანაირ პრობლემას არ ქმნის ის ჭარბვალიანობას რომ გამოიწვიოს, დაუშვათ რომ გამოიწვიოს მომხმარებელთა მიმართებაში, მე და მომხმარებლის ურთიერთობა ეს და არანაირად არ ეხება რაღაცა ქვეყნის ეკონომიკას და არაუბედურებს. მე მგონი დრო ამასთან დაკავშირებით ეროვნულმა ბანკმა, ქვეყნის ეკონომიკურმა გუნდმა, ასევე პარლამენტის დარგობრივმა კომიტეტებმა უახლოეს მომავალში გაგვცემ პასუხი ჩვენ დავგეგმავთ ეთერს, გამომდინარე იქიდან რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ძირითადად კითხვის დასმის რეჟიმში ვართ და ძალიან მოხარული ვარ რომ ბიზნესის წარმომადგენლები აქტიურად გვერდებიან. დღეს ნიკოლოზ ფერიაშვილი იყო ოკეის მართველი პარტნიორი ჩვენთან ერთად, მას განსაკუთრებული მადლობა მისი მოსაზრებებისთვის და მე იმედი მაქვს რომ სხვა ბიზნესმენებიც მოვლენ და ჩვენთან ერთად დააფიქსირებენ მოსაზრებებს, განსაკუთრებით ისინიც, ვინც პირდაპირ ეხება ეს, იქნება ეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ეგრეთ წოდებული ფინტეკები, იმიტომ რომ ეს ეგრეთ წოდებული მალე შეიძლება აღარ იარსებოს. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ტექნოლოგიურ პროგრესს წევს ძალიან უკან გადავდივართ დაახლოებით 19 კარგი ნათქვამი იყო ამ ყველაფრისთვის. კარგი, გავიდეთ რეკლამაზე, გავაცილებ ნიკას და სულ მალე გიბრუნდებით უკვე ზაზაბაშიძესთან და ბექაბაციკაძესთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. საქმიანი დილა სპორტული რუბრიკით დღეს ბექაბაციკაძესთან ერთად ვაგრძელებთ. საქართველოს ავტომობილების სიყვარულით ალბათ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე ქვეყანაა და ერთ სულ მოსახლეზე რო დავითვალოთ ავტომობილების რაოდენობა, ყოველთვის 5-ში ნამდვილად ვიქნებით. აქედან გამომდინარე უცნაური იქნებოდა სპორტის რუბრიკა ავტომობილებზე და ავტომობილის გარეშე რომ გაგვეყოფილიყო. აქედან გამომდინარე დღეს ჩვენი სტუმარი არის დათა ქაჯაია, რომელიც საქართველოში ბოლო წლებში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული თუ არა ყველაზე გამორჩეული ფუტბოლელი არის. ესე ძალიან
უცნაური იქნებოდა შესაბამისად დღეს გადავწყვეტით რომ ლოგიკის არც ერთი ჯაჭვი არ დაგორღვია კიდევ ერთხელ მოგესალმებით და დიდ მადლობას მოგიხდი ჩვენთან მოსვლისთვის რო გითხრა შენი ბოლო პერიოდის ასე ვთქვათ აქტივობები 2 წლის წინ გასულ წლებში ჩვენ ნახეთ რომ შენ გავხვედი ევროპულ სარბიელზე ასე ვთქვათ და გაცდი საქართველოს საზღვრებს აი მას მერე ბოლო პერიოდში რა ხდება ასე ვთქვათ წელს მოლოდინი იყო რომ შენ კვლავ გიხილავდნენ ქვეყნის მიღმა რატო არ აღმოჩნდა ასე და შემდეგ მიმოვიხილოთ სხვა ამბებიც მათ შორის წარსულის და სამომავლოც კი რაც შეეხება საქართველოს ფარგლებს გარეთ დავიწყე 2012 წელს ასპარეზობა ეს იყო განსხვავებული კლასი ლეგენდ კლასის ავტომობილები ეს არ არის ანუ ძარიანი ავტომობილი ეს არის ასე ვთქვათ open wheel რომელიც არის მოტოციკლის ძრავით აღჭურვილი და საკმაოდ სწრაფი და ისეთი სანახაობრივი ავტომობილი არ ბოლის დროს 2012 წელს მქონდა ანუ პირველი გასვლა ევროპაში დავიწყე კარგად ანუ 2012-13 და 14 წლები ამ კლასის ავტომობილებით გავხდი ევროპის ჩემპიონი შემდეგ გადავწყვეტეთ რომ უფრო მაღალ საფეხურზე ავსულიყავი და უმაღლესი რანგის ჩემპიონატი იყო ევროპის ჩემპიონატებში შორის ანუ ETCC European Touring Car Championship სადაც მივიღეთ მონაწილეობა უკვე ძალიან ავტომობილებში აქ მონაწილეობა მივიღეთ BMW ტიპის ავტომობილით და აქაც საკმაოდ წარმატებული წელი მქონდა და პირველი ქართველი ხარ ვინც ამ ასპარეზზე გავიდა და წრიულ ბოლებში კი წრიულ ბოლებში კონკრეტულად პირველი ქართველი ვარ რომელსაც მიეცა შანსი რომ მიიღწია ამდენისთვის მაგრამ იყო რამდენიმე ჩვენი მრბოლელი გასული სხვა სახის ჩემპიონატებში კლასის ჩემპიონატებში რალის გულისხმობ ანუ მაგრამ წრიულ ბოლოში ასე ვთქვათ მე ვარ ერთ-ერთი და დიდი სურვილი მაქვს რომ მარტო არ ვიყო და ბევრი მრბოლელი ეს გზაც გააგრძელოდა ასევე სხვა ქართველების დაგერო ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა გვყავს და უნდა მიეცეს შანსი ყველას რომ მიაღწიოს საკუთარ კლასში როგორც მახსოვს როგორც იწერებოდა და მაშინ ინფორმაციაც გუში რაც გადავამოწო საკუთარ კლასში მოიგე ხო შეჯიბრი 2014 და 15 წლებში და საერთო შატლოში იყო რომელი ადგილები დაიკავა კი 2014 წელში ცოტა განსხვავებული იყო მან ლეგენდ კლასი იყო და ერთი კლასი იყო მარტო ანუ იქ აბსოლუტური კლასი იყო და იქ გავხდი ჩემპიონი 2015 წელს წერან რომ ახსენ ზარიანი ავტომობილები იქ ცოტა განსხვავებული კლასი იყო მონაწილეობას ვიღებდით ჩემპიონატში რამდენიმე დონის ავტომობილით ანუ იყო უფრო ძლიერი და შედარებით სუსტი ავტომობილები ჩემ კლასში რა კლასშიც მონაწილეობდი იქ გავიმარჯვე ხოლო საერთო აბსოლუტურ კლასში მან ჩათვლა არ იყო უბრალოდ ჩვენი სტიმულისთვის მაინც ქართველებმა ვიცით ერთმანეთის გულშემატკივრობა ძალიან ისე მხოლვალი და კარგად და გვერდში დგომა და ვითვლიდით ჩვენთვის აბსოლუტურ კლასს აბსოლუტურ კლასში თუ არ ვწდები გავედით მე-4 თუ მე-5 ანუ ის რაღაც არაფორმალური რანგირება ზოგადად რა ხდება დღეს საქართველოში იმ სპორტულ დისციპლინაში რაშიც შენ მოღვაწეობ ბოლო პერიოდში არის თუ არა რაღაც პროგრესის ტენდენცია და რა პრობლემები არის ასე თქვა რა ძირითადად მიუხედავად აი მანქანის პოპულარობისა ჩვენ ქვეყანაში მაინც ესე აქტიურად არც გაშუქება ხდება და ბევრი არის დაინტერესებული ზოგადად ამ სამოყვარულო უფრო პროფესიულ დონეზე რა თქმა უნდა ეს სპორტის სპონსორის გარეშე ვერ ცოცხლობს ამ სპორტს ჭირდება დიდი თანხები მოიხსენება ჩვენთან ჯერჯერობით ვერ არის ეს სპორტი ისეთი პოპულარული როგორც მაგალითად სხვა სპორტები აღარ დავასახელებ კონკრეტულად ყველა მიხდება ხო და აი ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ შინაგან საქმეთა სამინისტრო გვერდში მიდგას და ვცდილობთ ერთიანად რომ პოპულარიზაცია გავუწიოთ ამ სპორტს და მეტი ჩართულობა იყოს ახალგაზრდების ამ სპორტში შარშან მოხდა უპრეცედენტო შემთხვევა საქართველოში ჩავატარეთ მსოფლიო ჩემპიონატის გახსნითი ეტაპი რაც არასდროს ასეთი რანგის ჩემპიონატი არასდროს ყოფილა საქართველოში სადაც ვიღებდი მონაწილეობას ეს ყველაფერი კარგად მოხდა ეს მსოფლიო ჩემპიონატის პირველი ეტაპი ის მოხდა რომ ჩემს ქვეყანაში გავიმარჯვე და ეს ყოფილა რაღაც უდიდესი გრძნობა როდესაც შენი გულშემატკივრის წინაშე შენს ქვეყანაში აღწევ წარმატებას და ამავდროულად ძალიან რთულია შენი ვთქვათ გულშემატკივრის წინაშე ორმაგად დაძაბული ხარ და ყველას უნდა ყველა გთხოვს მაქსიმუმს და
პრინციპში გაიზარდა მას შემდეგ, რაც მსოფლიო ჩემპიონატის ეტაპი ჩატარდა, რომელს დაინტერესება. დაინტერესება რა თქმა უნდა. თუნდაც კომპანიების სპონსორების მხრიდან არის თუ არა მეტი ჩართულობა თუ მაინც შედარებით, ასე ვთქვათ, პასიურობენ საერთო სექტორში. შედარებით გაიზარდა წინა წლებს ამ შედარებით, მაგრამ ეს არ ყოფნის იმას, რომ განვითარდეს ეს სპორტი, როგორც ვთქვათ, განვითარებულ ქვეყნებშია. იაფიანი სპორტი არ არის. იაფიანი სპორტი არ არის, მოგეხსენება ძვირიანი სპორტია. ეს არ არის, მინდა აღვნიშნო, რომ ვინც კარგად ჩახედული არ არის, ეს არ არის სპორტი, რომელსაც ჭირდება მხოლოდ საჭის ტრიალი, მაგალითად, ამ სპორტს ჭირდება ფიზიკური მომზადება, ბევრი ვარჯიში, ამ სპორტს ჭირდება დიდი კონცენტრაცია, დიდი ყურადღება და ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი. თუ ადამიანს უნდა რომ წარმატებული სპორტსმენი იყოს, როგორც ვთქვათ, ფეხბურთელი ემზადება ფიზიკურად, ვთქვათ, შეიძლება იმხელა დატვირთვები არ ქონდეს ავტოსპორტსმენს, მაგრამ არანაკლებ მომზადებას ჭირდება ფიზიკური და ასევე ანუ ეს რაღაც სტერეოტიპული წარმოდგენაა, რომ რეალურად ფიზიკური მომზადება საერთოდ არ არის საჭირო და ის მხოლოდ რომლის აი ზუსტად მაგიტო ვახსენე რომ ვინც არ არის საერთოდ ყველას ეგრე გონია რომ არის ვთქვათ აი ხომ მსოფლიო ჩემპიონატზე მოგეხსენებათ 16 და 17 წლებში ვიღებდი მონაწილეობას და არის ტურები ვთქვათ ეტაპები აზიაში სადაც ავტომობილში ტემპერატურა აღწევს დაახლოებით 80 გრადუსს და იქ ადამიანი ფიზიკურად მომზადებული თუ არ არის შეიძლება ხა ფიზიკურად არ გულიარდაუდეს არაფერი მოვიდეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი სწრაფი და კონცენტრირებული ვერ იქნება რომ ბრძოლას შედეგს ვერ დადეს რა სიცხე არის არ წარმოვიდგენ ვერ წარმოვიდგენ ბოლო ასე ვთქვათ ახალი ამბავი და არასასიამოვნო ამბავი რაც გავრცელდა თავად გავრცელა რომ ბოლო მსოფლიო ჩემპიონატში ვერ მიიღე მონაწილეობას რაც გაერთიან და იქ აი ეს რო აგვიხსნა თქვათ რა მოხდა და რატომ ვერ მიიღე მონაწილეობას შარშან ანუ სადაც ვიღებდი მონაწილეობას TCR-ში იყო მსოფლიო ჩემპიონატი მაგრამ არსებობდა ალტერნატიული მსოფლიო ჩემპიონატი WTC-ის World Touring Car Championship რომელიც იყო უფრო დიდი ხნის დაარსებული და ასე ვთქვათ უფრო პოპულარული მაგრამ ამ TCR-მა გაასრო პოპულარობით ამ WTC-ის უფრო მეტი ბრენდი ჩაერთო ამ ჩემპიონატში და გადაწყვიტეს ამ ორმა ჩემპიონატმა ერთმანეთის კონკურენტები რო არ ყოფილიყვნენ შეერთება. წელს მოხდა ისე რომ ეს ორი ჩემპიონატი შეერთდა. რა თქმა უნდა აიწია ამ ჩემპიონატის დონემაც გაშუქება ხდება ამ ჩემპიონატის ევროსპორტზე და რა თქმა უნდა უფრო პოპულარული არის ახლა წელს ვიდრე შარშან მილიონობით ბაზირებული მაყურებელი რა თქმა უნდა ჩაერთო უფრო მეტი ავტომწარმოებელი ამ ჩემპიონატში რახან დაინტერესება და პოპულარიზაცია მეტია მაგრამ წელს ჩვენ დავჭით მიღმა იმიტომ რომ ცოტა დიდ თანხებთან არის დაკავშირებული რახან ასეთი პოპულარული სარგებლობს ეს ჩემპიონატი მაგრამ არ ვნებდებით ჩვენ გვინდა ხო მაგრამ აი შესაბამისად სპონსორების ინტერესი ხონა გაზრდილიყო ადამიანების ვინც ამ სპორტში არიან ჩართულები რომ ევროსპორტზე გადაიციან მართლა მილიონობით ბაზირებული შეეგეციგულისხმება რომ ამ ხრივ უფრო კარგად მოვაწოდოთ ხო მაგრამ აი პირველი მე ვფიქრობ რომ მაინც ცოტა გვიან გადაწყდა ეს ორი ჩემპიონატის შეერთება და ცოტა დრო გქონდა იმისთვის რომ ყველა სპონსორთან ქონოდა კომუნიკაცია და კარგად აგვეხსნა ეს სიტუაცია მაგრამ წელს აი ზუსტად ამისთვის მომეზადებით ვიყენებთ მაქსიმალურად შანსებს რომ მოხვდეთ ამ WTCR-ში. რა თქმა უნდა ისევ და ისევ მეშინაგან საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით და გაიცათ კიდევ გვინდა შარშან ვიყავით ქართული გუნდით წარდგენილები ამის აღნიშვნა დამავიწყდა ესეც პირველი უპრეცედენტო შემთხვევა იყო საქართველოსთვის მაგრამ წელს გვინდა ისევ ქართული გუნდი ჩამოვაყალიბოთ გაიცისთვის მაგრამ შარშანდელთან განსხვავებით უკვე ტექნიკური მხარეც რომ ქართველები იყვნენ რომ არსებობდეს საბაზისო გუნდი, რომელიც ეყოლება ჩვენს ქვეყანას და წარმატებული და ძლიერი სპორტსმენები საქართველოსდან ხვდებოდნენ სხვადასხვა კლასებში და მეტი წარმატება მოუტანდა ჩვენს ქვეყანას. ამ შემთხვევაში რა ვაერთიანებ ორ კითხვას, პირველი შენ თქვი რომ აქ გაიმართა ასე ვთქვათ პირველი რაც უპრეცედენტო რბოლა იყო და რაც მოიგია ასე ვთქვათ. ეს ნიშნავს თუ არა იმას რომ ინფრასტრუქტურა მეტნაკლებად არსებობს საქართველოში იმისთვის რომ ამ სპორტში რაღაც წარმატებები იყოს და მეორე მხრივ აი ეს გუნდი რაც ახსენე დღეს რა ეტაპზე არიან ის სპეციალისტები, ვინც ასე ვთქვათ, ამ შენს უკან დგანან და მანქანას აწყობენ და ტექნიკური მხარე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და თითქმის ყველა სპორტში ამ მხრივ ძალიან დიდი პრობლემა არის, იმიტომ რომ ქართულ სპორტებში ტექნიკური მხარე სულ ჭირს. კი, დავიწყოთ იქიდან ინფრასტრუქტურას რაც შეეხება, გვაქვს საერთაშორისო დონის ავტოდრომი, რომელიც სრულად აკმაყოფილებს ყველანაირ საერთაშორისო მოთხოვნას, გარდა ფორმულა 1-ის კლასისა, ყველა დანარჩენი კლასების რბოლის ჩატარება შეიძლება ჩვენს ავტოდრომზე და ეს
გამოჩნდა შარშან, როდესაც მსოფლიო ჩემპიონატის პირველი ეტაპი ჩატარდა აქ, თვითონ მრბოლელები ძალიან კმაყოფილი იყვნენ ჩვენი ავტოდრომით და რა თქმა უნდა ქართული პატივისცემით მთელი წელი სულ ამას მახსენებდნენ, რომ რა კარგი ხალხი ხართ ქართველებიო. და რაც შეეხება ტექნიკურ პერსონალს, რა თქმა უნდა, იმხელა გამოცდილება არ აქვს ქართველებს, რაც ვთქვათ, უცხოელებს ამ სფეროში, იმიტომ რომ ჩვენ ამ დონის ავტომობილები არ ყავს საქართველოში და ელემენტარულად ავტომწარმოებელი ქვეყანა არ ვართ, ანუ არ ვაწარმოებთ ავტომობილებს და ეს გასაკვირი არ არის, რომ არ გვაქვს იმხელა გამოცდილება, მაგრამ უცხოელ სპეციალისტებთან მიმაგრებით, ანუ რომ მიმაგროთ ქართული ტექნიკოსები, თავისუფლად შეიძლება რომ ერთ წელიწადში მივახციოთ ისეთ შედეგს, რასაც ვთქვათ წარმატებული გუნდები აქვს. შესაბამისად ვთქვათ, სხვა შემდეგ განვითარებაც მარტივი იქნება, როცა აქ იქნებიან ტექნიკური პერსონალი ქართველები, ისინი შეუძლიათ გადაამზადონ და სხვა, ანუ მარტო მე არა და სხვა ქართველებსაც უფრო მეტი შანსი ექნებათ, რომ მოხვდნენ ამ ჩემპიონატში და მიაღწიონ ცოდნის გავრცელებასავით იქნება ამ ნაწილში. კიდევ ერთი ნაწილი პრინციპში ჩვენს ბიზნეს გადაცემავართ და ზოგადად სპორტი არ არსებობს ფინანსების გარეშე, თანხების გარეშე. ავტომრბოლაში როგორ არის? არის თუ არა ეს შემოსავლიანი სპორტი, ასე ვთქვათ, აი თუნდაც სხვა სპორტებთან მიმართებით და როგორ რა სისტემით ხდება, ასე ვთქვათ, ანაზღაურების აღება? ავტოსპორტში ცოტა რთულია, შემოსავლიანი სპორტი თვითონ რბოლელისთვის არ არის ეს სპორტი, უფრო აი სპონსორის ბენეფიტებზე და ბონუსებზეა დამოკიდებული თვითონ რბოლელი. ეს მარტო ხდება ფორმულა 1-ში, როდესაც აქვთ დიდი ხელფასები ფორმულა 1-ის პილოტებს, დანარჩენ სხვა კლასის მრბოლელებს თვითონ სპონსორები აცოცხლებენ, ასე ვთქვათ. პრინციპში ესე იგი გასავლიანი უფროა, ვიდრე შემოსავლიანი. პრინციპში საამალო გეგმები ის არის, რომ WTCR-ში გეგმავთ მომავალ მონაწილეობას, ტექნიკური პერსონალის გადამზადებას, წარმატებები მინდა გისურვოთ, მაგრამ ქალაქში არეთ ნელა უბრალოდ ჩართულობა შეგვიძლია მოუწოდოთ საინტერესო სპორტი არის და თქვენც იყავით ჩართული კამპანიაში. კი, რა თქმა უნდა. ყველა ვისაც სურვილი აქვს რომ ვიღაცას რაღაცა დაუმტკიცოს, გვაქვს ჩვენიერი ავტოდრომი და უნდა მოგზავნდნენ იქ და პირველ რიგში ჩვენ დაგვიმტკიცონ და არა ქალაქში თვალებს. და ბოლო ნაწილზე უნდა მე პრინციპში შევასრულო დანაპირები ბექა მაციკაძეს და ვახუშ ანაიას გუნდს ვეთამაშებოდი ამას წინათ და ბურთი ისე შორს დავარტყი რომ ზაღლმა შეჭამა საკაც ეზოში გადავა და თამაშის დროს აქედან გამომდინარე აი ეს საზეიმო ვითარებაში ბექა შემთხვევა აი ამ ზაღლმა ჭამა ბექას ძალიან კარგი ბურთი ეთილი ზაღლი და სპორტულ რუბრიკას აი ეს საზეიმო ვითარებაში გადმოგცევ ამ შვენიერ ბურთს ავტომრბოლელზეც ვისაუბრეთ ბურთიც გადმოგეცა უგასას მოეწონება თუ რამე კიდევ ერთხელ შეგვიძლია ვცადოთ მადლობა წარმატებები მადლობა მაყურებელს რომ უსმენდა და უყურავდა ჩვენს რუბრიკას კიდევ ერთ ამბავზე უნდა გადავინახოთ მერია მიწისქვეშა პარკინგის მოწყობაზე ინტერესთა გამოხატვა გამოაცხადა საუბარია 715 საპარკინგი ადგილზე რომელიც თბილისის 3 ლოკაციაზე უნდა განთავსდეს რამდენად მოაგვარებს მერის ინიციატივა და ქალაქში პარკირების პრობლემას თემის დეტალები ვნახოთ ათია ჩაფიჩაძის სიუჟეტში გეგეშიძის ბაღის რკინიგზის სადგურისა და ვარკეთილის მეტროს მიმდებარე ტერიტორიებზე მერია მიწისქვეშა პარკინგის მოწყობაზე ინტერესთა გამოხატვა გამოაცხადა. შერჩეულ კომპანიებს მიწა ერთ ლარად გადაეცემათ. დაგეგმილი პროექტი კი ჯამში 715 საპარკინგი ადგილის მოწყობას ითვალისწინებს. ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს არის აუცილებელი პროექტები, მიწისქვეშა პარკირების პროექტები, კონკრეტულად ამ ადგილებზე არსებობს საკმაოდ მაღალი მოთხოვნა პარკინგებზე, ამიტომ მერია მიმართავს ყველა ძალისხმევას, ყველა შესაძლო ზომას მაქსიმალურად შეუწყობთ ხელს ბიზნეს იმისთვის, რომ ეს პროექტები განხორციელდეს. ჯამში ეს არის 715 ადგილი, თუმცა ამ ადგილებისთვის ეს არის საკმაოდ კრიტიკულად მნიშვნელოვანი ლოკაციები. მერის ინიციატივა დადებითად შეაფასა ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის ხელმძღვანელმა, თუმცა დავით მესხიშვილი ფიქრობს, რომ პარკირების პრობლემა ცალკეული ინიციატივებით ვერ გადაწყდება და მერიამ საკითხზე კონკრეტული სტრატეგია უნდა შეიმუშავოს. მესხიშვილი ასევე დედაქალაქის მთავრობას არსებული საპარკინგი ადგილების სწორად მართვისკენ მოუწოდებს. ჩვენ უფრო მასშტაბურ ღონისძიებებს ველით, უფრო ასე სტრატეგიას სატრანსპორტო პოლიტიკიდან გამომდინარე, რომელსაც სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ხედავთ. რაც შეეხება ადგილზე, რაც გვაქვს ეს პარკირების ადგილები,
ამ ადგილებზე ნაწილზე არის ნაგვის ბუნკერები განთავსებული, ნაწილზე ეგრეთ წოდებული სტაიანშიკების მიერ არის შემოღობილი, ასევე არის ადგილი დაკავებული კომერციული თუ ფიზიკური პირების მიერ, მიტოვებული ავტომობილები გასაქირავებლად. ანუ ეს ის ადგილები, რომელთა ჩვენ ისედაც უნდა სარგებლობდით. ეხლა რაც ჩამოთვალე დაახლოებით 20-30% არის პარკირების ადგილების. ანუ არის რაღაცები რის მოგვარებას დღესვე შეუძლია თბილისის მერიას. პრობლემის კომპლექსურობაზე საუბრობს არსის აღმასრულებელი დირექტორი თორნიკე აბულაძე. აბულაძე მიიჩნევს, რომ მხოლოდ საპარკინგი ადგილების რაოდენობის ზრდა თუ კი სხვადასხვა ქუჩებისა და დროის მიხედვით პარკირებაზე გადასახადები არ დაწესდება, საკითხს ვერ მოაგვარებს. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის ის, რომ ძალიან გამკაცრდეს ადმინისტრება, არავის არ ქონდეს იმის უფლებას არასწორად გვას დააყენოს და შესაბამისად მიივცეთ საშუალება კერძო კომპანიებს სხვადასხვა უბნები დროის და ტერიტორიის მიხედვით, ესე ვთქვათ, დაიწყონ ტაქსაცია, ესე ვთქვათ, ამ შემთხვევაში გულისხმობ გადასახადს. რეალურად საბოლოო ჯამში ეს გამოიწვევს გადასახადის გაძვირებას, საბოლოო ჯამში ნიშნავს იმას, რომ ეს ბიზნესი, პარკირების ბიზნესი გახდება უნგრიანი. როგორც კი გაძვირდება პარკირება, პრობლემა დაიწყებს მოგვარებას. ხოლო ეს ინიციატივა რაც არის, ეს არის ერთ-ერთი ნაბიჯი, მნიშვნელოვანი ნაბიჯი, მაგრამ ცალსახად ეს არ არის საკმარისი. დედაქალაქში დაახლოებით 9 მილიონი ავტომობილია, საპარკინგი ადგილების რაოდენობა კი ამ დროისთვის 32,000-ში ადგენს. თბილისის ძველი იპოდრომის მიმდებარედ საავტომობილო ესტაკადის მშენებლობა დაიწყო. პირველივე დღეებიდან ახალი ორდონიანი გზის სამშენებლო სამუშაოებს აქციები და პროტესტი მოჰყვა. მოძრაობამ SOS იპოდრომი ალტერნატიული ვიდეოგრაფიკაც გაავრცელა და მერის დაანონსებული გზის განვითარების ნაცვლად საკუთარ ექსპერტებზე დაყრდნობით ალტერნატიული რეალობა გაჩვენა. ვინ გამოითვალა და რის მიხედვით ითვლება ზოგადად ესტაკადების საჭიროება და სარგებლიანობა, ამაზე ვისაუბრებთ ისევ ზაზა აბაშიძესთან ერთად, რომელიც დავტოვეთ სტუდიაში და სტუმრებთან ერთად მას მოძლობ ახლა უკვე გადაცემის ამ ნაწილში. მიესალმები ჩვენ სტუმრებს და ზაზა გითხრა პეტერს. სალამი, პრინციპში ანა შენი შესავალი სკოლის მომცველი იყო და შეგვიძლია პირდაპირ გადავიდე სტუმრებთან. ჯოზეფ ალექსანდერ სმიტი, რომელიც ჟურნალისტთან ერთად ეს SOS იპოდრომის კითხვი რო არავა, მაგრამ ლიდერობა შეითავსა და ალეკო ელისაშვილთან ერთად სწორედ ამ საკითხებს მიმოვიხილავთ. ჯოზეფ, მოდი პირველი შენთან გადმოვაკითხვით, რას ეხება თქვენი პროტესტი კონკრეტულად, რატო აპროტესტებთ ამ ესტაკადას და რა არის თქვენი ის ალტერნატიული ვიდეო და ხედვა, რაც აი მერიის ამ კონკრეტულ გეგმას ეწინააღმდეგება და მას თავაზობთ განსახორციელებთ. რატომ არ გინდათ პუბლიკ ესტაკადას? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მახურებელს, დილა მშენებლობის ყველას. რას ვაპროტესტებ და პირველ რიგში ეს არის ეს პროექტი წარმოადგენს დიდი თანხის არამიზნობრივად გახარჯვას. ეს არის 3 მილიონამდე ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელსაც უკან არ დგას არანაირი წინასწარი კვლევა, არც სამეცნიერო სატრანსპორტო კვლევა, რომელშიც უნდა შესწავლილიყო სატრანსპორტო ნაკადები, სხვა სატრანსპორტო კვანძების, ასე ვთქვათ, ნაკადებიც. ასევე სოციალური, ეკონომიკური, ეკოლოგიური მოგეხსენებათ, რომ ეს სამშენებლო პროექტი ძალიან ახლოს მდებარეობს დასახლებულ პუნქტთან. იქვე არის კარტოზიას პირველ და მესამე ნომერი, ორი პატარა საცხოვრებელი სახლი, ასევე რეკრეაციული სივრცე პირველ რიგში. ამაში მდგომარეობს ჩვენი პროტესტი, ასევე ჩვენ გვაქვს ვარაუდი, ჩვენ ეგრევე ჩავთეთ, როგორც კი დავიწყეთ ეს კამპანია, ჩავთეთ ექსპერტები სატრანსპორტო სფეროში, მომუშავე ექსპერტები და წარმოგვიდგინეს ალტერნატიული ხედვა და ამ ვიდეოს ნახვის შესაძლებლობა ჩვენს მაყურებელსაც ექნება და ჩვენ რამდენიმე დღის წინ ამაზე ვისაუბრეთ კიდეც საქმიან დილაში, ოღონდ მონაწილეების გარეშე. მე გამიჩნდა პირველ რიგში კითხვა ერთი, როდესაც თქვენ აუთ, რომ მერიას არ აქვს კონკრეტული თქვათ წინასწარი მოკვლევა ჩატარებული და მეორე, როცა არსებობს ალტერნატიული ვიდეო. ერთ ვიდეოს გვთავაზობს მერია, მეორეს თავად ამ პროტესტის მონაწილეები და სინამდვილეში არც ერთის მხრიდან არ ვიცით ვინ დათვალა, ან ერთმა როგორ დათვალა, ან მეორემ როგორ დათვალა, რა შედეგი მოყვება ამ ორდონიან ესტაკადას. ვინ არიან ის ადამიანები რეალურად, ვინც თქვენი ვიდეოგრაფიკის დამზადებამდე გამოითვალეს და თქვენს რომ აი ესეთი შედეგი შეიძლება გქონდეს. ეს მონაცემები არსებობს, თვითონ მერიას აქვს ეს მონაცემები, თუ როგორია სატრანსპორტო ნაკადები, არა მხოლოდ იპოდრომზე, არამედ მთელი ქალაქის
მასშტაბით. ასეთი სიმულაციის გაკეთება ძალიან ადვილია, როდესაც იცით, ასე ვთქვათ, პროგრამა, როდესაც გაქვთ მონაცემები და არ ვიცი როგორ გითხრათ, აი ვინ არის ჩართული ამ ყველაფერში და ჩვენ არ მინდა კონკრეტულ ადამიანს დავასახო, ხა შეიძლება უხეხული იქნება მისთვის, იმიტომ რომ პროექტები აქვს მიმდენ მერიასთან, მუშაობს მუნიციპალიტეტთან. კი, პრობლემები არ მინდა რომ შეუქმნა ადამიანს, მაგრამ ჩვენთან ერთად მუშაობს, აქვს იგივე მონაცემები. მე როგორც გავიგე, მერიაშიც გააკეთეს მსგავსი სიმულაცია, იგივე შედეგი აჩვენა სიმულაციამ და ეს არის ოღონდ მთავარია ის რომ ჩვენ ვართ. ანუ თქვენ ინფორმაციით შემოგთავაზეს რეალურად სხვა სურათი? ეს სურათი, რასაც აი თქვენ საუბრობთ ახლა მერის ეს არის აბსოლუტურად არანაირ მონაცემებზე და ეს არის სასურველი შედეგი, რომელიც შედეგი არის და რაღაც პიარული გრაფიკებით არის, ასე ვთქვათ, გაკეთებული ეს. კიდევ ერთი გზავნილი, რომელიც ამ აქციის მონაწილეების მხრიდან ისმოდა, ის იყო, რომ საერთოდ არ გვინდა ესტაკადები და თბილისი არ საჭიროებს. და ხანი ალეკოსთან მინდა გადავინაცვლოთ. ანუ ეს რამდენად არის გამოსავალი, ან რამდენად არის გზა, ან რამდენად შეიძლება დავეთანხმოთ, ან არ დავეთანხმოთ გზავნილს, რომელიც იყო მერის მისამართი გაკეთებული, რომ არ გვინდა ესტაკადები, რეალურად სხვა პრობლემა. მესმის თქვენი პოზიცია არაერთხელ მოგვისმენია, თქვა საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას, მაგრამ დღეს რამდენად შესაძლებელი არის, რომ აი უახლოეს 1 ან 2 წელიწადში აი ესე უცებ გადავწყვიტოთ რაღაცა საკითხები, როდესაც ასეთი რაოდენობის საცობები გვაქვს, რომელიც თავისუფლ გამონაბოლქვის დიდ რაოდენობას იწვევს, პრობლემებს და ასე შემდეგ. მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. საქმე რა შეიცით, აი სწორედ ეს მიდგომა არის პრობლემა, რომ აი იქნება და ეხა განტვირთავს, აი პეკინის გაცალმხრება. ეს არის 2x2 4, ეს არის ურბანული ფილოსოფია, რომელიც შეიცვალა ევროპაში აჩვენა ამ ყველაფერმა, რომ მანქანებს გადაადგილების კომფორტი კი არ უნდა შეუქმნა ქალაქის სივრცეში. მანქანების რაოდენობა უნდა შევამციროთ. და როგორ შევამციროთ, ხო, დავჭეჭყავთ ეხა ამ მანქანებს, არა? უნდა შევქმნათ გადაადგილების ალტერნატივა. ქალაქში პრობლემა რა არის? გადაადგილება, ხო და შესაბამისად უნდა შევქმნათ საზოგადოებრივი ტრანსპორტი განმავითაროთ. 1 და 2 წელიწადში ხო ვერ ვიზამ. წელს შეუკვეთა მერიამ 100 ავტობუსი. შარშან უბრალოდ წინა 2 წლის განმავლობაში 140 ავტობუსი. ეს პროექტი ესტაკადა, რომელიც არის სისულელე და მავნებლობა უფრო მეტი. 3 მილიონი ჭდება დაახლოებით 2 მილიონს 700.000. 30 ავტობუსის ყიდვა შეგვიძლია. 30 ამ ესტაკადაზე იყიდე, 30 სხვა ესტაკადაზე და დაზოგე ფული. და ერდბაშად იყიდე 500 600 ავტობუსი. 1-2 დიდუბობის ფესტივალზე. ხო, აი დიდუბობა რაღაცა სისულელეებს რო ატარებენ და რაღაცა სისულელეებში ფულს ხარჯავენ. ეს ოღონდ ეს ესტაკადა სისულელე კი არა, ეს არის მავნებლობა. იმიტომ რომ როგორ იყო, აი შევხედოთ რა, მეორე მსოფლიო ომის მერე ბევრი მანქანა გაჩნდა ევროპაში. არც ერთი ქალაქი არ იყო მანქანაზე გათვლილი ქალაქი. ახალი გამოწვევა იყო 60-იან წლებში, 70-იან წლებში მანქანები, იმიტომ რომ მანქანების რაოდენობის გაზრდამ წარმოქმნა ახალი პრობლემები, რომელსაც არავის არ უფიქრია. ეს იყო პარკინგი, იმიტომ რომ მანქანას ქალაქში რამდენიმე ადგილი ჭირდება, საშუალოდ 4 ადგილი ჭირდება, ხო, ერთ საათს გიყენია ღამე, მერე სადღაც რამდენიმე ადგილას ქალაქში აჩერებ. ანუ პარკინგის პრობლემა, გადაადგილების პრობლემა და პირველი მათაც მოუვიდათ თავში ის, რომ რა გავაკეთოთ, მოდი გზები გავაფართოვოთ. დაიწყეს ძველი შენობების დანგრევა, დაიწყეს ქუჩების გაგანიერება, ესტაკადების შენებლობა, იგივე ამას აკეთებდა. მერე მივხვდნენ, რომ ყოველი ახალი ესტაკადა და გაგანიერებული ქუჩა არის ახალი ნაკადები მომზიდველი და კიდევ უფრო ახალ ადამიანს უჩნდება რომ იცი რა მოდი ახლა მეც იმგზით ვივლი ჩვენც გვაქვს ამის მაგალითები და ეს არის ჩიხური გზა არსად არ მიდის ეს გარდა მდგომარეობის გაუარესებისა და მე დაფიქრდნენ რომ იცი რა ჩვენგან განსხვავებით აანალიზებენ და იქ ჭკვიან ხალხს ეკითხებიან კი არა ებრძვიან ექსპერტებს არამედ ჭკვიან ხალხს და რა გამოსავალი რა არის ნუ ესე იგი 1 ესტაკადა 2 3 არ უშველა პირიქით დამძიმდა ვითარება რა გავაკეთოთ ალტერნატივაზე დაფიქრდნენ და ალტერნატივა არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი და მით უფრო ეკოლოგიურად სუფთა საზოგადოება ეს არის აი 2x2 ომითხია ვერაფერს სხვას ვერ მოიგებს ამაზე მე თვალყურს ვადევნებ პრინციპი ვინც არიან ტრანსპორტის სპეციალისტები აი გეოკვაში კიდევ ბევრი სოციალურ ქსელებშიც და ტელევიზიებშიც აქტიურად საუბრობენ მათ შორის მერიასთანაც ხშირად ხედავ ხოლმე რომ კონსულტაციებს მართავენ თუ ესე არის საქმე და ცხადია ამის შესახებ მერიაშიც ხომ უნდა იცოდნენ აი რატომ ხდება რომ აი ისევ შენი მოსაზრებიდან რომ გამოვიდეთ ეს არასისტემურად იქ ესტაკადას აშენებენ ასე ვთქვათ იმას აკეთებენ რაც თუნდაც თანამედროვე სხვა ქალაქებში აღარ არის უკვე მიღებული რატო რას ხედავ შენ ამის მიზეზად
რამდენიმე არაკომპეტენტურობა და კორუფცია არის ჩემი აზრით ამაზე პასუხი, იმიტომ რომ თან კიდე ერთხელ ვიტყვი, აი ჩვენს რო შევაჯამოთ, ჩვენი წარე გამოცდილება გვაქვს, გმირთა მოედნის ესტაკადა, რომელიც ძალიან ძვირი დაჯდა და რომელსაც რო აშენებდნენ, გვეუბნებოდნენ, რომ აი ნახეთ რა მაგარი იქნება, განიტვირთება რას გავს, ხო, არ რას გავს ის ესტაკადა შუაგულ ქალაქში. და მე არანაირი განტვირთვა იქ არ ხდება, პირიქით იქიდან იწყება ხოლმე ვაგზლიდან საცობები. ჩვენი წარე გამოცდილება გვაქვს და ამის შემდეგ პეკინის გაცალმხრება, რომელსაც წარმოადგენდნენ როგორც აი სამყაროს ხსნასთან, რა სისულელია ხო წარმოგვიდგენთ. ერთ მონაკვეთს გაირბენ სწრაფად, 4-ზოლიანი და 5-ზოლიანია და ბულა ჩაური და იქ რაღაცა კოსტავა და ის არის აბსოლუტურად გატვირთული. კორუფცია არის ამის თავი და თავი და არაკომპეტენტურობა. დღეს არის მერიაში ხალხი, რომლებიც ნარმანიასგან განსხვავებით უნარიანები არიან და ქმედით უნარიანები არიან, შეუძლიათ გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ მათი გადაწყვეტილება არ ეფუძნება ჯერ ერთი ცოდნას და მე იქ არის ხალხი, რომელსაც უნდა ფულის გაკეთება. ეხლა მარტივად 2.700.000 არ არის ცოტა ფული ვიღაცისთვის და ვიღაცაების ეხლა იქ ტენდერი, ატკატი ვიცით როგორც არის ეს ყველაფერი. ეს არის ძალიან სევდიანი ამბავი და შენ რაღაცა სელაპარაკი. კიდევ ერთი გზავნილი იყო რომ საფრთხე იმუქრება თავად ძველი იპოდრომის ტერიტორიას. ამასთან დაკავშირებით მაიაბითაძე ექვსტონდა და მან თქვა რომ რეალურად არ ეხება საერთოდ იმ მწვანე საფარს, რომელიც მხოლოდ ბალახით არის დაფარული ამ შემთხვევაში და რამდენი ხანია ცხოვრობს თბილისში, მეც მხოლოდ 6-5 წელია და მე უკვე ვიცი რომ ამ ახალი გზის გაყვანამდე ეს იყო იპოდრომის ტერიტორია და იმაზე საუბარი რომ არ ეხება თვითონ იპოდრომს, ეს არის სისულელე სრულად აბსოლუტური არგუმენტია, როგორ არა, ანუ ხმაური მატულობს, ნაკადი, ესე ვთქვათ, ჰაერის დაბინძურება და რა თქმა უნდა, სერიოზულ ვარყოფით გავლენას მოახდენს რეკრეაციულ სივრცეზე და კერძოდ მიმზიდველობაზე ამ სივრცის და ეს ჩემთვის არალოგიკური არგუმენტია. თავდან პრობლემებზე უფრო არის. კი, რა თქმა უნდა, და ჩვენ უკვე გვაქვს ხელმისაწვდომობის პრობლემა საერთოდ იპოდრომთან მიმართებაში, ანუ სულ რამდენიმე გადასასვლელი პუნქტი არის იპოდრომისთვის, ეს არის მოუწესრიგებელი და ეხლა როდესაც რაღაც ასეთ მასშტაბის პროექტს ვაშენებთ, სადაც აი ძალიან მჭიდროდ ასე ვთქვათ დასახლებული პუნქტის მოსახლეობას ფაქტობრივად შეუძლებელს ხდის გადაადგილებას. ჯოზეფ, კიდე ერთი კითხვა პრინციპში თქვენ აქციებს მართავთ ასევე მერიაში წერილებით შეგაქვთ. არის რაიმე კომუნიკაცია ამ საკითხზე მერიის მხრიდან, აი ანუ პასუხი მიიღეთ რამე ოფიციალური ან თუნდაც რაიმე შეხვედრის ორგანიზება ხო არ იგეგმება ან ხო არ შეხვდეთ თუ ნულოვანი ყურადღება მერიის მხრიდან ამ საკითხზე? არა, ამ შემთხვევაში სრული ასე ვთქვათ მერია დუმს ეს არის მათი პასუხი ჩვენს ასე ვთქვათ პროტესტზე. ჩვენ შევიტანით პირველი წერილი 13 მარტს, ამაზე პასუხი არ მიგვიღია, ეს იყო სპეციალისტების 8 სპეციალისტის მიერ მომზადებული და ხელმოწერილი წერილი. მე პეტიცია შევიტანით, ეს იყო 2225 მოქალაქის ხელმოწერა, ამაზეც არ მიგვიღია არანაირი პასუხი. ერთადერთი არის ის, რომ მერის მოადგილემ ირაკლი ბენდელიამ გააკეთა განცხადება ჩვენი აქციის ასე ვთქვათ სუპასუხოდ და იმ განცხადების პარაგრაფში თქვა, რომ ჩვენ ეს არსებობს კვლევა, ანუ ჩვენ გვაქვს კარგად ასე ვთქვათ შესწავლილი ნაკადები, თუმცა კონკრეტულ კვლევაზე, თუნდაც დოკუმენტზე არის საუბარი და ჩვენ აუცილებლად მოვითხოვთ ამ ბენდელიანის განცხადების საფუძველზე აუცილებლად საჯარო ინფორმაციას. კონკრეტიკა არ იყო, ასე ვთქვათ, მის პასუხში. პრინციპში სანამ იმაზე გადავალთ, თუ რას აპირებთ საომავოთ, ალეკო, ზოგადად რო შევაფასოთ, მას შემდეგ აქ მერის ახალი ადმინისტრაცია მოვიდა სატრანსპორტო მიმართულებით, თუ ხედავ რაიმე პოზიტიურ ძრებს, თუნდაც ფართოდ გავრცელებული მოსაზრება, ასე ვთქვათ, მოსახლეობაში სიტი პარკის განდევნა პირდაპირ ვთქვათ, ბევრმა პოზიტიურ ნიშნად მიიღო. შენი მოსაზრება როგორია და ზოგადად, აი როგორ შეგიძლია შეფასო სატრანსპორტო მიმართულებით მერის ზოგადად ურბანული პოლიტიკა შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის აცაბაცა და ურთიერთსაწინააღმდეგო ნაბიჯები. ხან ასეთ რაღაცას იტყვიან, ხან ასეთ რაღაცას გააკეთებენ. პარკინგის ტენდერები გამოაცხადეს. ესტაკადას აშენებენ და თან ამბობენ, რომ ეხლა მუშაობ სატრანსპორტო პოლიტიკაზე. შედალოცვილ პოლიტიკაზე თუ მუშაობ, ჯერ პოლიტიკა შეიმუშავე და იმ პოლიტიკის მიხედვით გადადგინა ბიჯები. და დალოდებოდი მაშინ და იმ პოლიტიკის მიხედვით გაგეგდო მაგალითად სიტი პარკი, იმიტომ რომ ეხლა სიტი პარკი გააგდე და პაუზა გაქვს. ხო არ იცი რა გააკეთე. პრინციპში ღიად თქვენს, რომ სიტი პარკთან ხელშეკრულების გაუქმების მერე რომ შემდეგ ფიქრობდნენ, ასე ვთქვათ, ალტერნატიული გზები რა იქნება. ეს არის ნაბიჯი, მაშინ გაიხლარდნენ იმ ლევან გაჩეჩილაძისთვის ფულის გადარიცხვის ის
ისტორიაში და ამის გადასაფარად უცბად ერთ-ერთ დილა უთენია პრესკონფერენცია მოიწვიეს და ეს რაღაცა სიტი პარკი გავაგდეთ, ეს რაღაცა ზარზე იმითქვეს, ჯოკერს ჩამოვიდნენ. პოლიტიკა არ ჩანს არც ერთი მიმართულებით. ერთადერთი ხეირი რაც იყო გენგეგმა იყო და კინაღამ ჯვაროსნული ლაშქრობა მოაწყეს და კიდევ კარგი რო იყო გონება და გონიერება და გააჩერეს გენგეგმასთან ბრძოლა და ნახოთ ივნისში იმედია ბოლოს და ბოლოს მივიღებთ. ის რა ყველაფერს უნდა გეგმაზომიერად მოწესრიგება. და ჩვენ კალაძე გვთავაზობს ერთ დღეს გამოხდება. გვთავაზობს აი სუბთა პიარულ აი ზედაპირულ წყალწყალა რაღაცეებს რომ აბა ხალხნო გარაჟები იმას ვქნათ აი ხარ რაღაცად ჯოზეფი ამბობდა სპორტული ღონისძიება რომელიც აი სუბთა ჭრდილო კორეულია რაღაცა მასობრივი რაღაცა ღონისძიებების დაგვირგვინ რაღაცა საბჭოური ხო რაღაცა აი სერიოზული და სიღრმისეული პრობლემები რაც არის ამ ქალაქში ეს არის სამშენებლო მავნებლობა და ქაოსი, რომელსაც მოწესრიგება ჭირდება. რომ ეს მავნებლობა იქცეს მართლა აღმშენებლობად. მეორე, ეს არის მწვანე სივრცეების არარსებობა. მესამე, ეს არის სატრანსპორტო პოლიტიკა. ამ სიღრმისეულ საპასუხისმგებლო მიმართულებებზე არც ერთი ნაბიჯი არ იდგმება წესიერი და პირიქით, აი ეს ესტაკადად და რაღაც სხვა დანარჩენი ნაბიჯებიც არის მავნებლური და საწინააღმდეგო. თუმცა მწვანე ზოლის, ასე ვთქვათ, გაფართოების მიზნით ამ ბოლო ინიციატივას გარაჟების ალაგმის ნაწილს როგორ უყურებთ ამდენად ესეც არასერიოზული არის. ესეც არის არასერიოზული, რომ არიქა ხალხო ეხა თქვენ მოდით და გარაჟებზე უარი. იქ მეც ვისურვებდი რომ ჩვენთან ისეთი მოქალაქეები რომ ყველამეს გარაჟები ჩააბარონ და გარაჟების მაგივრად გაჩნდეს წვანე სივრცეები, მაგრამ პრივატიზებულია ხალხს ფულია გადახდილი და ეხა ასე მარტივად არ მოხდება. ამაზეც მოდი შეკრიბე ხალხი. დაელაპარაკე როგორც ჩვეულებრივი მოქალაქეები, ასევე ჩახედული ადამიანები, ურბანისტები, რომ როგორ გავაკეთოთ კარგად. ასე წყალწყალად კინოისვრი რაღაცა იმას რომ აბა მოდით ეხა ეს არის სუბთა პიარი. კალაძე არის დაკავებული პიარით. მას როგორც ჩანს მიაჩნდა რომ ნარმანიას თავარი პრობლემა იყო ის რომ ხშირად არ ჩანდა ტელევიზორში და ეხლა არიქა ყოველდღე არის გამოჩენებული და კარგი ერთი თვე ასე გახვალ ფონს, ორი თვე გახვალ, მაგრამ თავარი მძიმე პრობლემები რაც ამ ქალაქში არის, ხა ფეხით მოვდიოთ თაწმინდიდან აქამდე გაგარინამდე. ვერ სუნთქავ ადამიანი. ვერ სუნთქავ, ეს არის რაღაცას ხო არ ვიგონებთ და შხამიან ჰაერს სუნთქავთ. და იმის მაგივრად რომ აი ამ სერიოზული პრობლემების სერიოზულად მოგვარებაზე ფიქრობდეთ, აი ამ რაღაცა დიდუბობა, მიბუბობა გავიქცეთ, გამოვიქცეთ რაღაცებით არ დაკავებული მე ეს რა საპირებ პრინციპში და მოკლედ რო გითხრათ კი აუცილებლად გეგმებსაც შევეხები, უბრალოდ მე მინდა უბრალოდ ერთ დავამატებ ამ საერთოდ სატრანსპორტო პოლიტიკასთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ ვაფასებთ მერიას სატრანსპორტო პოლიტიკას არ აქვს აზრი მე მგონი კონკრეტულ ინიციატივებზე ან პროექტებზე საუბარს. ეს არის ხო არის კომპლექსური ყოვლის მომცველი, ასე ვთქვათ, პოლიტიკა, ყველაფერი თუნდაც ესტაკადების მშენებლობა, ახალი ინფრასტრუქტურული პროექტები, ტაქსების ლიცენზირება და ასე შემდეგ, ყველაფერი არის ერთმანეთთან ჯაჭვულ კავშირში, ხო? და ასე უნდა ვიფიქროთ და მე აი ასე ვთქვათ ერთიანი ხედვა მე ჯერჯერობით არ მინახავს მერის მხრიდან სამწუხაროდ გეგმებსაც შევეხები თუ კი ბატონო შემდეგ აქციას ვაპირებთ შაბათისთვის ვიკრიღებით 12 საათზე იპოდრომის ტერიტორიაზე ასე ვთქვათ შუაგულში იპოდრომის და ჩვენ ვისაუბრებთ პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებზე და იქნება სხვადასხვა თუნდაც სპორტული ღონისძიებები იქ მათ შორის იოგა ხატვა ყველა თაობისთვის საინტერესო ღონისძიებები გაიმართება თან ამაჯანსაღებელი იპოდრომი ქვია მადლობა სტუმრობისათვის საინტერესო კომენტარებისთვის აზაბეშწესთან ერთად ჯოზეფ ალექსანდრის მიც უფლებადამცველს და ალეკო ელისნიშვილს თბილისის საკრებულოს ყოფილ წევრს მასპინძლობდით საქმიანის ეთერში. დღეს კი საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში სამშენებლო მასალების და ინტერიერის 23-მე საერთაშორისო გამოფენა იხსნება, რომელიც ორხრივად დაინტერესებულ მხარეების ერთ სივრცეში შეხვედრის იდეალური პლატფორმა და გარდა გამოფენისა სხვა პარალელურ ღონისძიებებსაც მასპინძლობენ. ადგილზე მარიამ ადამიანი იმყოფება და დეტალურად ისტუმრებთან ერთად ისაუბრებს პირდაპირ ეთერში მარიამ დილა მშვიდობის. დღეს ზუსტად 11 საათზე გაიხსნება სამშენებლო მასალებისა და ინტერიერის რიგით 23-მე საერთაშორისო გამოფენა, რომელიც 29 აპრილამდე გაგრძელდება. მინდა აღვნიშნო, რომ ეს გამოფენა უკვე 23 წელია ატარებს ყველაზე მნიშვნელოვანი და ეფექტიანი ინდუსტრიული მოვლენის სტატუსს, წელს მასში მონაწილეობას იღებს 17 სხვადასხვა ქვეყნის 200-მდე წარმომადგენელი, თუმცა გარდა გამოფენისა პარალელურად ჩამოშლილია
სხვადასხვა ღონისძიებები, მათ შორის იქნება პრეზენტაციები, ასევე სემინარები და ცხადია B2B შეხვედრები მონაწილე კომპანიებს შორის. ეს ყველაფერი კი ემსახურება იმას, რომ ქვეყანაში განვითარდეს აღნიშნული ინდუსტრია და მონაწილე კომპანიებმა ოფიციალ დაინტერესებულმა პირებმა მიიღონ გარკვეული გადაწყვეტილებები ცხადია წისვლისა და სამმაოლო ურთიერთობებისათვის. თუ რამდენად მნიშვნელოვანია ღონისძიებაში მონაწილეობა და რა პროდუქციით არიან კომპანიები წარმოდგენილები, ამაზე ჩვენი სტუდენტები ისაუბრებენ. უშუალოდ მონაწილე კომპანიის წარმომადგენლები და შემოგვექნენ პირდაპირ ეთერში კომპანია ზოდისა და GRS-ის მარკეტინგის ხელმძღვანელები დილა მშვიდობისა პროგრამა მადლობა რომ მიღებთ მონაწილეობას. ნინი პირველ ყოვლისა მაინტერესებს უკვე 10 წელზე მეტია რამდენადაც უცებ თქვენ იღებთ ამ ფენაში მონაწილეობას. წელს რით იქნება განსხვავებული რა პროდუქციით ხარ ის წელს? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს პირველ რიგში. ჩვენი კომპანია ყოველწლიურად იღებს ამ სამშენებლო გამოფენაში მონაწილეობას. GRS-ზე მოკლედ რომ გითხრათ, ეს არის სამშენებლო მასალების იმპორტიორი და მწარმოებელი კომპანია. აღსანიშნავია, რომ ჩვენი კომპანია ზოგადად ცნობილია სამშენებლო ბიზნეს სექტორში, ჩვენ თანამშრომლებთ მსხვილ სამშენებლო კომპანიებთან, თუმცა აღნიშნული გამოფენაში მონაწილეობის მიღება ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი ერთი იმიტომ, რომ გავიგოთ ჩვენი მომხმარების ახალი პროექტების შესახებ და მათ მივაწოდოთ ჩვენ თუ რა სიახლეებს თავაზობთ მათ და რაც შეეხება სიახლეს, ჩვენ წელს გვაქვს წარმოდგენილი ექსკლუზიურად ახალი პროდუქტი. ეს არის ქვაბამბის სენდვიჩ პანელი და ის გამოიყოფა მის მსგავსი პროდუქციისგან შემდეგი უპირატესობებით, რომ ეს არის ადგილობრივი წარმოება, პროდუქტი არის ხანძარმედეგი და ის აკმაყოფილებს ხანძარმედეგი დადგენილ ნორმებს და არის ერთადერთი პროდუქტი რეგიონში, რომელსაც აქვს ხანძარმედეგობის შესაბამისი სერტიფიკატი და რაც ყველაზე მთავარია, ასევე არის პროდუქტი ენერგოეფექტური პროდუქტია და აღნიშნულით ჩვენს მომხმარებელს შეუძლიათ ძალიან მარტივად და უმოკლეს ვადაში ააშენონ ენერგოეფექტური მშენებლობები. მომხმარებელთა დაინტერესება რამდენად მაღალია წლიდან წლამდე, ანუ იზრდება თუ არა ინტერესი ამ ინდუსტრიის? ინდუსტრიის ინტერესი იზრდება, სტატისტიკაც რომ ვნახოთ, ანუ თქვენ მშენებლობის სექტორის იზრდება ყოველწლიურად და შესაბამისად მასალებზე და სამშენებლო მასალების მოთხოვნაც რა თქმა უნდა მაღალია და იცვლება ტენდენციები წელს მაგალითად როგორც უკვე აღნიშნე არის მნიშვნელოვანი ენერგოეფექტური პროდუქტები, რომლებიც უზოგავთ მომხმარებელს კომუნალურ ხარჯებს, ხანძარმედეგი პროდუქტები, რომ დამატებითი უსაფრთხოება მიიღონ მათ და კომპანია GRS ყოველთვის ხელს უწყობს აღნიშნული დარგის განვითარებას. მადლობა. ნატა კომპანია ზოდისთვის რამდენად მნიშვნელოვანია აღნიშნულ გამოფენაში მონაწილეობა და რას თავაზობთ განსხვავებულ წელს რა პროდუქციით ხართ წარმოდგენილები და არის თუ არა მნიშვნელოვანი გარკვეული გადაწყვეტილებების მიღების პროცესისთვის ამ გამოფენაში მონაწილეობა? მოგესალმებით, იქიდან გამომდინარე, რომ აღნიშნული გამოფენა ერთადერთი და ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოფენა ინტერიერისა და მშენებლობის სფეროში საქართველოში, რა თქმა უნდა, ჩვენთვის როგორც სარემონტო სამშენებლო მასალების იმპორტიორი და რეალიზატორი კომპანიისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამ გამოფენაში მონაწილეობა. ზოდი უკვე 10 წელია ლიდერი კომპანია ბუნებრივი ქვებისა და კარების ბაზარზე საქართველოში. ჩვენ სტენდზე წარმოდგენილია ბუნებრივი ეკოლოგიურად სუფთა ქვების, როგორიც არის კვარცი, მარმარილო, ასევე მსოფლიო ტენდენციების ასე ვთქვათ ბოლო ტენდენცია, რაც არის მსოფლიო ინტერიერის დიზაინში, ონიქსის ქვები, ჩვენთან წარმოდგენილია ულამაზესი ნაკეთობები, რომელიც მომხმარებელს პირველივე ნახვისას შეუყვარდება, ასევე წარმოდგენილი გვაქვს კარი, ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით ცეცხლგამძლე კარი. ჩვენ სტენდზე შეგიძლიათ დაათვალიეროთ კერამიკული ფილები, ეს ყველაფერი შესაბამისობაში თანამედროვე ინტერიერის დიზაინთან, რა თქმა უნდა. გამოფენა რამდენად უწყობს მომხმარებელთა დაინტერესებას და გაცნობას ამ პროდუქციის გაცნობას? იქიდან გამომდინარე, რომ გამოფენას საკმაოდ დიდ ინტერესს იწვევს ხოლმე მომხმარებელში, აქ მოსული მომხმარებელი ძალიან ხშირად ხდება ჩვენი ერთგული მყიდველი, იმიტომ რომ როდესაც მაღაზიაში მოდიხარ და ხედავ ძალიან ბევრს, შეიძლება ვერ აღიქვა ის თუ რამდენად ლამაზია, რამდენად კარგია და გამოფენა ამ ყველაფერს ხელს უწყობს, რომ ადამიანებმა სწორად აღიქვან და ჩვენც სწორად მივაწოდოთ ის, რაც აი ამ ქვებისა და კარის ძირითადი პრიორიტეტია. მადლობა.
მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ზუსტად 26 აპრილს 11 საათზე გაიხსნება აღნიშნული გამოფენა და 29 აპრილამდე გაგრძელდება დაინტერესებულ პირებს კი შეუძლიათ მოვიდნენ და დაათვალიერონ სამშენებლო მასალებისა და ინტერიერის რიგით 23 საერთაშორისო გამოფენა და ამ გამოფენაზე წარმოდგენილი პროდუქცია. მადლობა მარიამ ადამიანს გამოფენის შესახებ კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო დეტალს გაიგებს. შაბათის ჩათვლით ექნება შესაბამისად სრულებს შესაძლებლობა რომ ამ გამოფენას ეწვიონ და ძალიან საინტერესო გათამაშებაშიც მიიღონ მონაწილეობა უკვე შაბათ დღის დასასრულს. წინახავთ ჩვენ არც ფლად გათამაშება, მაგრამ შემოსავლების ნაწილი გველოდება. რეკლამის დრო არის და რამდენიმე წუთში დაბრუნდებით უკვე ლიგა ქართავს რუბრიკით პირდაპირ ეთერში. საქმიანი დილის ხუთშაბათის ტრადიციით ახლა ლიგა ქარდავას რუბრიკის დრო არის. პროპერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი დღეს ზურაბერის თავს რენტალსის პარტნიორს და დირექტორს მასპინძლობს ლიკა დილა მშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები მაყურებელს. ჩვენ ვაგრძელებთ საინტერესო თემების წარდგენას მაყურებლისთვის უძრავ ქონებასთან დაკავშირებით. გაზაფხულის სეზონთან და ზაფხულის სეზონის მოახლოებასთან ერთად უძრავი ქონების შეძენის და გაქირავების ტენდენცია მატულობს. ამას ემატება ის რომ გასული წელი იყო გამორჩეული და ასე ვთქვათ ისტორიულ მაქსიმუმს გადააჭარბა ტრანზაქციების მოცულობით და უძრავი ქონების ბაზრის ზრდის მოცულობის ტენდენციებით. შესაბამისად ალბათ მაყურებლისთვის საინტერესო იქნება თუ რას ეფუძნება ეს ტენდენციები და როგორია მოლოდინები უძრავი ქონების გაყიდვასთან თუ გაქირავებასთან დაკავშირებით. ამის შესახებ ჩვენი სტუმარი კომპანია რენტალსის, ქართული კომპანია რენტალსის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი ზურაბერის თავი გვესაუბრება, ადამიანი, რომელიც თავისი ექსპერტული, ასე ვთქვათ, რჩევებით არის გამორჩეული. ძალიან დიდი მადლობა ზურა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. მადლობთ მოწვევისთვის. ყოველთვის სასიამოვნოა თქვენთან ყოფნა. ჩვენთვისაც. ზურა, გაზაფხული სეზონთან დაკავშირებით, ზაფხულთან დაკავშირებით, ყოველთვის აქტიურდება უძრავი ქონების სექტორი და ადამიანებს უჩნდებათ იმის სურვილი, რომ გააკეთონ შენაძენი, გაარემონტონ ბინა, იქირავონ ახალი უძრავი ქონება. როგორია თქვენი კომპანიის, ასე ვთქვათ, გამოცდილება ამასთან მიმართებაში და როგორია დღეს ტენდენცია საცხოვრებელი უძრავი ქონების გაქირავების? გარკვეული ტენდენციურობა, გარკვეული ესე იგი სეზონიდან გამომდინარე ზრდა, რა თქმა უნდა, არსებობს. ეს თუ ამას დავაკვირდებით, ვიტყვით, რომ გაზაფხულზე აქტივობა მატულობს, პიკს აღწევს ზაფხულში. ეს არის გაქირავების კუთხით. როგორც მოკლევადიანი, ასევე გრძელვადიანი გაქირავებების მიმართულება. როგორ დიფერენცირდება მოკლევადიანი, გრძელვადიანი გაქირავება? ჩვენ პირობითად გრძელვადიან გაქირავებას ვეძახით 1 წელი და მეტი, 1 წელიდან 2-3 წლის და ხანდახან 5 წლის განმავლობაშიც ქირავდება გარკვეული ბინები და ობიექტები. მოკლევადიანს ვეძახით დავუშვათ 3 თვემდე გაქირავებას. 3 თვიდან 1 წლამდე საშუალოვადით აი ესე გამოვყოფთ. ხო, ეს რა რითია გამოწვეული? ორი ნაწილია. ერთი ეს გრძელვადიანი დამქირავებლები ჩამოდიან და როგორც წესი ესენი არის თქვათ რაღაცა ბიზნესის წარმომადგენლები ან დიპლომატიური სტრუქტურების წარმომადგენლები, ისინი ჩამოდიან როგორც წესი ოჯახებით, მათ უფრო ასე ვთქვათ საფუძვლიანად ჩამოდიან, მათ ბინა სახლი ბინა ჭირდებათ 1 წლიდან 3 წლამდე. მათ სჭირდებათ ბავშვების თქვათ მოწყობა სკოლაში, ბაღში, ამიტომ როდესაც ჩამოდიან ძალიან გრძელი სიით რა უნდა პრიორიტეტების, ჩვენც ვეხმარებით ამ პრიორიტეტების დადგენაში და შესაბამისად მათი მოთხოვნების მიხედვით ძალიან დეტალურად ვეძებთ, თქვათ პირობითად ოჯახი, რომელსაც ყავს 3 შვილი, ერთი არის უფროსკლასელი, ერთი არის ჩვილი და ერთი არის თქვათ სკოლის მოსწავლე. რა უნდათ, რასთან ახლოს უნდათ ყოფნათ სკოლასთან, სკოლას მოგეხსენება ჩვენ ძალიან ბევრი სკოლა არა გვაქვს საერთაშორისო, ამიტომ რაღაცასთან სიახლოვე მათთვის მნიშვნელოვანია. ასევე განვითარებული თქვათ საცობებიდან გამომდინარე, თქვათ 10 წლის წინ ეს პრობლემა ნაკლებად იდგა, ახლა უფრო ახლოს უნდათ იცხოვრონ რა კონკრეტულად რაღაც სკოლასთან, სამსახურთან, ან თქვათ პარკთან. ზურა, რადგან აი ესეთი კომპლექსური მხარდაჭერა რეალურად ანუ თქვენი კომპანიაც კომპლექსურ მხარდაჭერას თავაზობს საბროკერო მომსახურებასთან ერთად, ესეთ უცხოელ თქვათ ექსპატებს თუ ბიზნესმენებს, რომლებიც საქართველოში ჩამოდიან თავის
სამუშაო მიზნებიდან გამომდინარე. თუ შეგვიძლია აღნიშნოთ თქვენი გამოცდილებით, რომელ უბნებზე აკეთებენ ისინი არჩევანს? აქვე შემიძლია ვახსენოთ ბოლო კვლევა, ვთქვათ, რომელიც Airbnb-ის შედეგებს ეფუძნება. Airbnb-ის შედეგების მიხედვით ყველაზე მეტად განაცხადები და გაქირავების, ასე ვთქვათ, ტრანზაქციები დაიდო მთაწმინდაზე, ძველი თბილისის არეალში. აი, რამდენად ეს არის თქვენ შემთხვევაში თანხმედრაში აბსოლუტურად სწორია, ვეთანხმები ამ განცხადებას, რომ გავყოთ, თქვათ, გრძელვადიანი და მოკლევადიანი გაქირავებები, ჩვენც ყოფილვართ, თქვათ, საზღვარგარეთ და გაჩნდა ასეთი ალტერნატივა, რომ ნაცვლად იმისა, რომ მიცხოვროს სასტუმროში და სასტუმროს ოთახში იყო გამოკეტილი, შეიძლება ორჯერ უფრო იაფად, ორჯერ უფრო დიდ ბინაში იცხოვრო და იქაური რაღაცა, თქვათ, სურნელება და ცხოვრების წესი შეიგრძნო. ამიტომ როგორც წესი ეს არის ქალაქის ცენტრი, ეს არის ჩვენ შემთხვევაში მთაწმინდა, სოლოლაკი, ძველი თბილისი, აი ეს უბანი და ძალიან მიხარია რომ მტკვრის მეორე სანაპიროზე გადავიდა ეს ტენდენცია, რომელიც საერთოდ მკვდარი იყო და ეს ნამდვილად ამას სული შტაბერა, ასე ვთქვათ, იმ ახალი აღმაშენებლის მონაკვეთმა, რომელმაც გამოაცოცხლა. გრძელვადიან გაქირავებებს რაც შეეხება, ესეც რამოდენიმე უბანია, რომ ჩამოყვეთ. ეს არის ვაკე, ერთი ზოლია, ასე ვთქვათ, ეს არის ვაკე, ვერა, მთაწმინდა, სოლოლაკი, ძველი თბილისი და კიდევ ერთხელ ამბობ, გადავდივართ უკვე მტკვრის მეორე სანაპიროზე, რაც ასევე ძალიან გასახარებელია. და ეს ეხება ბინებს, რაც შეეხება სახლებს, სახლებიც იგივე უბნებში არის მოთხოვნადი და ამას ემატება, სახლების კუთხით ემატება ეს ახლა დაშენებული დიღმის, რასაც ჩვენ ვეძახით დიღომი 7-8, ემატება წანისი ცხადია, ემატება საბურთალოს ნაწილი, თქვათ, ვეზისი, საირმის გორა, თუმცა მაინც ამას გარკვეული გეოგრაფიული არეალი თავისთავად აქვს. ჩვენ ხშირად გვირეკავენ და თქვათ, სხვადასხვა უბნებიდან გვეუბნებიან, რომ გვაქვს კარგი ბინა, კარგი სახლი, ვიყიდეთ და გავარემონტეთ. და ყოველთვის ეს პრობლემა მე იჩენს თავს. ამიტომ ჩემი აზრით ჯობია რომ თუ ადამიანი ორი მოცემულობა გვაქვს, ან გაქვს ეს სახლი და გაარემონტებ და იმის გაქირავება გინდა, ეს უკვე ერთი მოცემულობა, ან არიან ადამიანები, რომლებიც უკვე არსებულ რაღაცას ყიდულობენ და ინვესტიციას დებენ. როდესაც ინვესტიციას შეეხება, მე მაინც ყველას ვურჩევ, რომ კითხოს პროფესიონალს სად არის მოთხოვნა. ძალიან ბევრ შეცდომას ვაწყდებით. შეცდომა ასევე არის ხოლმე იმაში, რომ როგორ დააგეგმარებ ამ ბინას. შეიძლება თქვათ, საჭიროება ქართული ოჯახისა და ერთი თქვათ უცხოელი დიპლომატი სრულად განსხვავებულია. რა არის მთავარია? როგორც წესი, ქართველები აკეთებენ ბევრ ოთახს, რომ ბევრმა თაობამ ერთად იცხოვროს, თქვათ 5 ოთახი, იქ ბებია, იქ დედა, იქ შვილები და უცხოელებს პირიქით ჭირდებათ ძალიან დიდი ოთახები, იქ არავინ ერთად არ ცხოვრობს, შეიძლება ერთი ადამიანი ცხოვრობდეს 200 კვადრატულ მეტრიან ბინაში. ერთ ოთახში კონდეს თქვათ საძინებელი, მეორე საძინებელი იყოს თავისუფალი სტუმრისთვის, მესამე საძინებელი იქნას გამოყენებული კაბინეტად და ასე შემდეგ. ანუ ძალიან განსხვავებულია საჭიროებები ქართული ოჯახებისა და თქვათ გაქირავების კუთხით უცხოელის. ამიტომ ძალიან კაფეო ხაზი უნდა იყოს თავიდანვე გავლებული, რისთვის აკეთებს ამას ადამიანი. ეს არის ინვესტიცია ბინის გასაქირავებლად, თუ ეს არის იქ სადაც მე მინდა ცხოვრება. აქვე ზურა რომ მკითხოთ, წინასწარვე რო სწორი მოლოდინი შეიქმნას ადამიანმა, რომელიც უძრავ ქონებას ყიდულობს გაქირავების მიზნით, ან სურს რომ გააქირავოს უკვე არსებული ქონება. დაახლოებით როგორ უნდა ელოდოს, ანუ მისი შემოსავლის უკუგების პერიოდი, რამდენ ხანში იქნება? რეალისტური იყოს მისი მოლოდინი. მე განცხადებებს უსმენდი რადიოში რომ მოდიოდი რომ რაღაცა ბინა იყიდეთ, გააქირავეთ 4-5 წელში დაგიფარავთ. ესეთი რაღაცა მე მგონი ბუნებაში არ ხდება. როგორც წესი, ბინა რომელიც მუშაობს წლიდან წლამდე და სულ გაქირავებულია, ამას მინიმუმ 8 წელი. თუ ეს არის 8 წელი, სადაც შენ ჩადებულ ფულს ამოიღებ, ჩათვალე ლიკა რომ ძალიან გაგიმართლებს. თუ ეს არის 10 წელი, ჩათვალე რომ ასევე ძალიან გაგიმართლებს. მიუხედავად მდებარეობისა და მიუხედავად ბინის მოცემულობისა, ვთქვათ. პირიქით დავსვათ საკითხი, თუ ბინა არ არის იქ, სადაც საჭიროა რომ იყოს, 10 წელიწადში კი არა, 20 წელიწადში ვერ ამოიღებ. მე ვამბობ ყველაზე ოპტიმისტურ ნაწილს ამ შემთხვევაში.
იმიტომ რომ იქ სადაც მოთხოვნაა, იქ ფასიც მეტია და იქ სადაც ფასი მეტია, მოთხოვნაც მეტია. შესაბამისად ეს ერთმანეთთან ასეთ არის დაკავშირებული. რაც შეეხება Airbnb-სთან პარალელს, უკუგება Airbnb-ზე განთავსების შემთხვევაში, რასაც პირველი მეტია. ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემა, ნამდვილად, როდესაც თქვა გრძელვადიანად ვეძებთ თაწმინდაზე ბინას, პატარა ბინას, მუდმივად ვაწყდებით, რომ ადამიანებს უკვე დაჯავშნილი აქვს წინასწარ 3 თვით ადრე, თქვა 2-3 დღე, 5 დღე და 10 დღე. ეს უფრო მომგებიანია მოკლე პერიოდზე. შეიძლება ბინამ, რომელიც თქვა თვეში ქირავდებოდეს $1000, დღეში გაქირავდეს, თქვა პირობითად 200 ლარად ან 100 წლის ჭრილში ზურა, წლის ჭრილში დატვირთულობა და მე ვფიქრობ, რომ მაინც მომგებიანობა უფრო მეტად არის გრძელვადიან გაქირავებისკენ. რადგან ეს ჩავთვალოთ, რომ მუშაობს 365 დღე, ყოველდღიურად უფრო ნაკლებს იხდის, მაგრამ როგორც წესი აი ამ Airbnb-ის ნაწილზე გამქირავებლებთან, როდესაც ჩვენ საუბრობთ, ისინი წუწუნობენ მაგალითად ზამთარზე ან რაღაცა თქვა შემოდგომის ნაწილზე. შეიძლება მთელი ზაფხული იყოს მთლიანად დაკავებული და სამმაგ შედეგს გვაძლევდეს, მაგრამ დანარჩენ სეზონებზე ეს თქვა ასე კარგად აღარ მუშაობს. გასაგებია, ზურა, ცოტა რო გრჩება და ბოლო მნიშვნელოვანი კითხვა მინდა დაგისვათ, კომერციულ უძრავ ქონებაზე რა ტენდენციებია ფასებთან მიმართებაში, მიწოდებასთან მიმართებაში, როგორია მოთხოვნა? აი ამაზე ძალიან მოკლედ თუ შეგიძლიათ რა. ცოტა რთულია, მაგრამ მოკლედ თქვა, იმიტომ რომ კომერციული უძრავი ქონება ცალკე ძალიან დიდი თემაა. თუ ჩვენ კომერციულ უძრავ ქონებას დავარქვევთ იმას, რასაც ქვია თქვა ქუჩის street retail-ი ეგრეთ წოდებული და გავყავთ საოფისეს, აქ ძალიან მნიშვნელოვან მოთხოვნას ვაკვირდებით და მე ვფიქრობ, რომ 2-3 წლის განმავლობაში ეს მოთხოვნა თუ ქვეყნის ეკონომიკამ მხარი დაუჭირა ამ განვითარებას, მოთხოვნა კიდევ და კიდევ განვითარდება. ჩვენ ვაკვირდებით იმას, რომ რამოდენიმე ქსელმა ახლა არ ვიცი ამის დასახელების საჭიროება არსებობს თუ არა, დაიწყო განვითარება და რამოდენიმე ათეული ან ასეული მაღაზია გახსნა ყველა უბანში. შესაბამისად ეს უკვე ტენდენციად გამოიკვეთა და ამათ მიყვება კიდე სხვა. და თქვათ, როდესაც შენდება ახალი შენობა, იქ შეიძლება იყოს თქვათ 50 ბინა, მაგრამ ერთი ან ორი კომერციული ფართი, შესაბამისად ყოველთვის კომერციულ ფარზე მოთხოვნა ლიმიტირებულია. მე მგონი ფასები უნდა გაიზარდოს, მე ასე ვფიქრობ. ანუ ახალი მიმართულებაც გამოიკვეთა, ეგრეთ წოდებული street retail-ის ახალი ტენდენცია. ძალიან დიდი მადლობა ზურა, რომ მიყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა მაყურებელს, რომ ადევნებთ ჩვენს რუბრიკას თვალყურს. დავამატებ იმას, რომ ზურა არის საბროკერო, ასე ვთქვათ, ასოციაციის, ბროკერთა ასოციაციის ბორდის წევრი და სულ მალე არის აღნიშნული ასოციაციის 4 წლის თავი. ამ ღონისძიების ფარგლებში შემოთავაზებული იქნება ასოციაციის გეგმები და მრავალი საინტერესო სიახლე, რომლის შესახებაც მოგვაწოდებს ინფორმაცია ზურაც და ალბათ კომპანიის ხელმძღვანელები. დიდი მადლობა. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. მადლობა ლიკა ქარდაოს და მის სტუმარს ძალიან საინტერესო საუბრისათვის. წარმატებები მათ ამ ასოციაციის იუბილეის აღნიშვნასთან დაკავშირებით კიდევ ბევრ საინტერესოს გაგვაცნობენ და არწმუნებული ვარ უახლოეს მომავალში. საქმიანი დილას კი ამით ვასრულებთ. წინ ქალების ნარატივი გელოდება და რა თქმა უნდა სამზე ზუსტად საქმის კურსი ბექაბაციკაძესთან და დათო ჯალაღონიასთან ერთად. ხვალ დილის 8-ზე შეხვდებით ისევ ტელეპირველზე.